რა პასუხი უნდა ჰქონდეს სახელმწიფოს ლევან ვასაძის ინიციატივით შექმნილი ჯგუფის გეგმებზე და თბილისი პრაიდის ორგანიზატორების მოთხოვნაზე? რას ამბობს ქვეყნის კანონი შეკრებების თავისუფლებასა და არაფორმალურად შექმნილ შენაერთებზე? საზოგადოება და კანონი, ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი მთავარი თემის შესახებ. კომბლებით ანგარის სწორების მუქარა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაწყებული გამოძიება. ვის კითხავს გიორგი გახარიას უწყება? გიორგი კობერიძე კვირის ერთ-ერთი მთავარი თემის შესახებ. რატომ დატოვა პოსტი ოცნების მთავრობის ერთ-ერთმა ყველაზე რეიტინგულმა წევრმა, თითქმის 7 წლიანი მინისტრობის შემდეგ დავით სერგეენკოს ეკატი კარაძეცვლის, ანა ბროლაძე საკადრო ცვლილებების მიზეზების შესახებ. სიღარიბის სტატისტიკა და მისი დაძლევის გზები საქართველოში, პრობლემის რეალური მაჩვენებლები და დაძლევის გზები, ნოდარ კაპანაძის საავტორო ხედვა. რა თანხა იხარჯება რეალურად თავდაცვასა და ნატოს პროექტებზე, პოლიტიკური პარტიის განცხადება და ფაქტ-ჩეკის ანალიზის შედეგები. ვალერი კვარაცხელია თავისუფალი ხედვის სპეციალურ რუბრიკაში. საღამომშვიდობის, ეს თავისუფალი ხედვა, მე გიორგი გუმრაძე გახლავართ. დღეს ჩემგადაცემას ჩემთან ერთად წარუძღვებიან ბაქარ ბერიკაშვილი და მათე გაბეცინიშვილი. მათე და დავიწყოთ პირველი თემა. დავიწყოთ. თითქმის 7 წლიანი მინისტრობის შემდეგ მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული და უცვლელი სახე დავით სერგეენკო დღეს მინისტრის პორტფელს დაემშვიდობა. მისი განცხადებით ის გადაინაცვლებს პრემიერ-მინისტრის მრჩევლად და სწორედ იქიდან იქ გააგრძელებს მოღვაწეობას. ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობდა ჩვენი ჟურნალისტი ანა ბროლაძე, რომელიც მოგვიყვება თუ რა შეფასებები მოყვა ამ გადაადგილებას პოლიტიკურ წრეებში. ანა, გისმენთ. საღამომშვიდობისა, საინტერესოა რომ დავით სერგეენკომ დღეს ხაზგასმით აღნიშნა რომ მისი სურვილი იყო და მისი ინიციატივა ცვლილებები, რომელიც განხორციელდა მინისტრთა კაბინეტში, თუმცა რატომ ეს შეკითხვა უპასუხოდ დარჩა, ვინაიდან განცხადებების შემდეგ, რომელიც გააკეთეს პრემიერმა, ყოფილმა მინისტრმა და ახალმა მინისტრმა, ჟურნალისტებს არ ქონია შეკითხვების დასმის საშუალება. შეფასებები მოვისმინეთ განსხვავებული პოლიტიკურ სპექტრში, მაგალითად საპარლამენტო ოპოზიციაში აღნიშნავდნენ, რომ დავით სერგეენკო შეცვალა იმ ადამიანმა, რომელზეც არჩევანი გააკეთა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ. მართო გუნდში კი აცხადებდნენ, რომ დავით სერგეენკო გადაინაცვლებს პრემიერ-მინისტრის მრჩეველის რანგში, თუმცა ის ძალიან აქტიური იქნება გუნდის მუშაობის პროცესში. ის მოამზადებს 2020 წლისთვის ჯანდაცვის მიმართულებით ქართული ოცნების პროგრამას და როგორც დღეს მაგალითად საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა არჩილ თალაკვაძემ განაცხადა, ის დაიკავებს ერთ-ერთ წამყვან თანამდებობას 2020 წლისთვის. თუმცა რა იქნება ეს თანამდებობა, ბუნებრივია დავინტერესდით ჟურნალისტები, თუმცა შეკითხვებზე პასუხი ვერ მივიღეთ. ანა, რამდენად სავარაუდოა ის გავრცელებული ინფორმაცია, რომ თითქოს ის გარკვეულ ასვაც ის ერთ-ერთ სათავეშიც მოექცევა 2020 წელს არჩევნებისთვის. როგორია წინასწარი ვარაუდები მისი პოლიტიკური მომავლის შესახებ? ეს იყო ერთ-ერთი ვერსია, რომ ის იქნება ქართული ოცნების სიის ლიდერი, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეს, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა კონკრეტიკისგან თავი შეიკავა, სადვიხილავს კონკრეტულად დავით სერგეენკოს, რომელსაც ყველაზე მაღალი რეიტინგი ჰქონდა NDI-ის ბოლო კვლევებს თუ დავეყრდნობით, როგორც პოზიტიური შეფასება, მისი პიროვნების, პერსონალური რეიტინგები, ასევე მისი საქმიანობის შეფასებაც იყო ძალიან დადებითი და სავარაუდოდ სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს მმართველი გუნდი. დღეს მაგალითად პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა თქვა, რომ შესაძლოა ეს ერთ-ერთი სვლა იყოს ქართული ოცნების, რომ 2020 წლამდე ის ჩამოშორდეს პროცესებს და როგორც ძალიან პოზიტიური ფიგურა ქართული ოცნების ხელისუფლების და ერთ-ერთი ყველაზე დადებითი დამოკიდებულების მქონე, ასე ვთქვათ, ლიდერი უკვე ახალი სტატუსით შემოგთავაზონ სამომავლო წინა საარჩევნო პერიოდისთვის და ვნახოთ, როგორ გადათამაშდება სიტუაცია, რა სვლას გააკეთებს ამ შემთხვევაში მმართველი გუნდი მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის. კი ბატონო, მადლობა ანა. ჩვენ ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ სტუდიაში. ჩემი კითხვა თქვენთან იქნება შემდეგი, რა სტრატეგიის ფარგლებში შეიძლება განხორციელებული იყო აღნიშნული ცვლილება, არის ეს დასაწყისი მთავრობის წევრების გადახალისების და რატომ შეიძლება დაწყებული იყო ეს თქვა ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული ფიგურიდან, რომელიც სამთავრობას ყავს მინისტრებს შორის. ბაქარ, შენი აზრით რა სტრატეგიასთან გვაქვს მთავრობის მხრიდან? ხა რაღაც კონკრეტულ სტრატეგიაზე შეიძლება ცოტა რთულია საუბარი, თვითონ ახალმა მინისტრმა ახსენა, რომ რაღაც ეს მეორე ეტაპი დაიწყება რეფორმების და ასე შემდეგ და შეიძლება თქვა იქ რაღაც ახალი ენერგიის შემატებაზეც იყო საუბარი, მაგრამ საერთოდ რაღაც ისიც ცოტა ასე ვთქვათ ამდენი ხანი მინისტრად ყოფნაც რაღაცნაირად თითქოს
მთლად ბუნებრივი და ნორმალური არ იყო იმ პირობებში, რომ თქვა ბევრი მინისტრი არ არის ისეთი მთავრობაში, რომელიც ამდენი ხანი მუშაობდა. ხო, ანუ მე იმის თქვა მინდა რომ თქვა რაღაცნაირად მოსალოდნელიც რაღაც გაგებით იყო, რომელიღაცა ასე ვთქვათ მოსალოდნელი იყო ის რომ თქვა ამდენი ხნის განმავლობაში მინისტრი შეცვლილი იყო და ნუ აქ თავარისა რომ თქვა ამე სკანდალები დაშეცვლილა და ასე შემდეგ. ხო, ანუ შეიძლება ამას უფრო დაარქვა ის რომ თქვა 7 წლის შემდეგ უკვე რაღაც სამინისტრო ჭირდება განახლება, მაგრამ ამ განახლებას ხა ჭირდება გეგმა და რაღაცა ხედვა, ხო, რომელიც აუცილებლად წარმოადგინოს მინისტრმა. ზოგადად საქართველოში პოლიტიკური ელიტის პოლიტიკური ენა რითაც ის აღწერს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პროცესს იმდენად ზოგადია ხოლმე, რომ თითქოს რთულია მან გამოარჩიო კონკრეტული ასე ვთქვათ მოტივები. ასევე ჩვენი მთავრობის პოლიტიკური ენაც მსგავსია, არ განსხვავდება პოლიტიკურ კლასისგან. თუმცა რამოდენიმე მნიშვნელოვანი დეტალმა გაიჟღერა დღეს იგივე პრემიერ-მინისტრის საუბარში და ასევე სამთავრობო გუნდის წევრების საუბარშიც, რომ თქვათ სისტემა აპირებს ახალ ტალღას ჯანდაცვის სისტემაში. შესაძლებელია ეს დაკავშირებული იყოს თქვათ ჯანდაცვის სისტემის რეორგანიზაციასთან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები უნდა შევიდეს როგორც საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულებით, ისე ჰოსპიტალური მიმართულებით. ამაზე წლების განმავლობაში არაერთხელ საუბრობდა დავით სერგეენკონც. შესაძლებელია ეს დაკავშირებული იყოს კონკრეტულ ინიციატივებთან, რომელიც შეიძლება შემოვიდეს ჯანდაცვის სისტემაში და მას თქვათ როგორც პრემიერმა განაცხადა. თუმცა გარკვეული თვალსაზრისით ერთი ელემენტი მანდ არის წინააღმდეგობრივი, იმდენად რამდენადაც თუ მივიღებთ ხედველობაში იმ განცხადებას, რომ სერგეენკო გადავიდა პრემიერის აპარატში როგორც მრჩევლად იმისთვის, რომ 2020 წლისთვის წარმოადგინოს ახალი ხედვა ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებით. შესაბამისად, არჩევნებამდე 1 წლის პერიოდში, რომელიც ახლა რჩება, ფუნდამენტურ ცვლილებებს ჯანდაცვაში არ უნდა ველოდოთ იმდენად, რამდენადაც მისი ფუნქცია სწორედ თითქოს განისაზღვრა ახალი პოლიტიკის შექმნა იმისთვის, რომ არჩევნებზე წარდგეს პარტია და ახალი პოლიტიკა შესთავაზოს ჯანდაცვაში, ხო? ამდენად დღეს ახალი მინისტრისთვის იმის დავალება, რომ მან ახალი ხედვა წარმოადგინოს ჯანდაცვასთან, ანუ მაშინ 1 წლიანი გეგმა უნდა წარმოადგინოს, ხო, ესე გამოდის. ან რამდენად იქნება შემდეგ ეს დღევანდელი ახალი მინისტრის ხედვა კავშირში და ვთქვათ კორელაციაში იმასთან, რასაც სერგეენკო შეიმუშავებს, ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნებისთვის, როგორც ჯანდაცვის პოლიტიკა, ესე ძალიან საინტერესო საკითხი იქნება და შესაძლებელია საქმე გვაქვს, ვთქვათ, მის გადანაცვლებასთან სამომავლოდ პარლამენტში, სადაც პოლიტიკურ კონტროლს განახორციელებს. შესაძლებელია, თუმცა ერთი რამ კიდევ იქნებოდა ჩემთვის საინტერესო, მე დიდი სიამოვნებით მოვისმენდი ახლა უკვე ყოფილი მინისტრის, თქვათ, გარკვეულ ანგარიშს ამ 7 წელთან დაკავშირებით პარლამენტში. იმდენად ამდენად სულ არის მუდმივად, ხო, ახლა ანამას რამდენჯერმე გამოიყენა ეს მოცემულობა, რომ ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს, ყველაზე დადებითად არის შეფასებული მთავრობის წევრებს შორის და ასე შემდეგ. აი, რეალურად ის საქმე და ის მდგომარეობა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დახუნძლულ სფეროს, დახუნძლულ მინისტრს, გამოწვევებით დახუნძლულ მინისტრს ჰქონდა, ხო? ჯანდაცვის პრობლემების მოგვარება, ხო, სოციალური უზრუნველყოფის პრობლემების მოგვარება, შრომისა და დასაქმების პრობლემების მოგვარება, ხო? აი ამ საკითხებში ყველა ის განვლილი გადაწყვეტილება თუ პოლიტიკა, რომლითაც ეს მინისტრი მუშაობდა და შესაბამისად შედეგები და მათ შორის ის გამოწვევები, რომელიც დღეს კიდევ დარჩა, იქნებოდა უაღრესად საინტერესო მოგვესმინა და ამდენად ძალიან საინტერესოა, რამდენად მოახერხებს პარლამენტი რაც უკვე გადამდგარ მინისტრს მოусმინოს და მისგან ჩაიბაროს 7 წლის შეფასება, ასე ვთქვათ, და ანგარიში. და ერთი მნიშვნელოვანი რაც აღნიშნე არის ის, რომ თქვათ სტერეოტიპულად ბატონ სერგეენკოს მიიჩნევდნენ ხოლმე ჯანდაცვის მინისტრად, არა და მას სხვა მნიშვნელოვანი და მასთან დაკავშირებული უმნიშვნელოვანი სფეროები ჰქონდა, როგორც ჯანდაცვა და დასაქმება. შემდეგ საკითხზე ერთი თემა მინდა შემოგთავაზოთ, ამ თემაზე ჟურნალისტი არ ჩაგვერთვება, ჩვენ თვითონ განვიხილოთ, უნდა ეს საკითხი ეს იყო გასულ კვირას მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა ვიზიტით ვაშინგტონში. არა მხოლოდ ვაშინგტონში, ტეხასშიც იყო ჩასული დალასში, მოკლედ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო სახელმწიფო მდივანთან, მაიკ პომპეოსთან შეხვედრა, სადაც გარკვეული მხარდამჭერი გამონათქვამები იყო მხარდაჭერა იყო დაფიქსირებული სახელმწიფო მდივნის მხრიდან, რომელსაც შემდეგ უკვე მოგვიანებით მოყვა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება და აი აქ არის მთელი ესე ვთქვათ ზაღლისთავი დამალული, ხო?
ქართულმა მედიამ ისაუბრა, ხშირად ხდება ხოლმე ასეთი 엘ემენტი, ასეთი მოვლენა ქართულ მედიაში, ისაუბრა ამ მოვლენაზე დიდწილად როგორც თქვათ გამოხმაურება თავად გრიგორი კარასინის მხრიდან პომპეოს განცხადებებზე, სადაც ის საუბრობს ნატოში საქართველოს გაწევრიანების აუცილებლობაზე და მხარდაჭერაზე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ხო? და თითქოს პირველი ჩემი ეფექტი იყო თითქოს ასეთი, რომ რაღაცა არანორმალური ხდება რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში და რატო? იმიტომ როგორც წესი არ ჩვევია ხოლმე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მოადგილეების მხრიდან კონკრეტული განცხადებების გაკეთება. ანუ ესეთი საკუთარი ინიციატივით გულისხმობ, ხო? და პირველი ის ქონდა, რომ თითქოს ესე იყო, თითქოს აი ეს აჟიოტაჟი ატეხილი, რომ თავისით გამოეხმაურა კარასინი. და მეც განცდა მქონდა თუ და ფიქრობდი, რომ ეს რაღაცა გაუგებრობასთან გვაქვს საქმე, არაჩვეულებრივ მოვლენასთან, იმიტომ რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გადაწყვიტა, რომ თავისი ინიციატივით გამოვიდეს და ესეთი განცხადება გააკეთოს. როგორც წესი ეს ხდება ხოლმე განცხადებები. ხო, როგორც წესი ეს ხდება ხოლმე, თქვათ, თუ განცხადების გაკეთება გადაწყვიტეს, ეს ხდება ხოლმე ოფიციალური წერილობითი ფორმით განცხადების დონეზე, ან შეიძლება მათი დივნის პრეს კონფერენციაზე მოხდეს რაღაცა ტიპის განცხადება. თუმცა საქმე იყო იმაში, რომ კარასინმა ამ ფორმით, რომელზეც იყო განსაკუთრებული ყურადღება გამახვილებული, იყო რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამღუპველად იმოქმედებს ჩვენს ურთიერთობაზე. ასეთი განცხადება გააკეთა მან ნატოში ინტეგრაციის საკითხზე. ეს იყო პასუხი თუ ჟურნალისტის კითხვაზე, როგორ შეაფასებდა ის პომპეოს საკითხს. პომპეოს თქვათ ამ ხარდაჭერას, ხო? და ერთი ელემენტი არის, ანუ არაფერი ახალი არ უთქვამს ამ კაცს. მან კიდევ ერთხელ გაიმეორა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ზოგადად რუსეთის სახელმწიფოს პოზიცია გაცილებით რადიკალური პოზიციებს გქონიათ. გაცილებით რადიკალური რაღაცები უწერიათ, მაგალითად რო ავიღოთ რუსეთის უსაფრთხოების კონცეფცია, იქ პირდაპირ წერია, რომ ეს არის რუსეთისთვის ეს არის საფრთხე. თავდაცვის სტრატეგიაში ისინი ამბობენ, რომ მათთვის საფრთხის შემცველ სივრცეებში და იმაში, როდესაც რუსეთის ეროვნულ ინტერესებს საფრთხე დაემუქრება, მათ შეუძლიათ გამოიყენონ ისეთი იარაღიც კი, როგორც არის ბირთვული იარაღი, ხო? მასობრივი განადგურების იარაღი. შესაბამისად, არაფერი ახალი არ უთქვამს კარასინზე, ჩემთვის არის ძალიან საინტერესო არის ეს ისტერიები, რომელიც ქართულ საზოგადოებაში დროდადრო ჩნდება ხოლმე მსგავსი ტიპის განცხადებებთან. ცალსახაა, რომ მე მეჩვენება ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენი პოზიცია, აი თქვენი პოზიციაც მინდა რომ ამასთან დაკავშირებით დააფიქსიროთ, რომ ჩვენ სუვერენული გადაწყვეტილება გავერთიანდეთ სადაც გვინდა, რომელ ორგანიზაციაშიც გვინდა და ეს თქვათ ნებისმიერი ამ ჩვენი სურვილის წინააღმდეგ გაკეთებული განცხადება ყოველთვის იქნება ჩვენი სუვერენიტეტის გარკვეული შელახვა და დარღვევა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აი ამ მუდმივ განცხადებებზე ამგვარი ისტერიული დამოკიდებულება, რომ აი კარასინმა რაღაც ესეთი განცხადება გააკეთა, მით უმეტეს, როდესაც ის ჟურნალისტის კითხვას პასუხობს და არასაკუთარი ინიციატივით აკეთებს განცხადებას, არ ვიცი რას უნდა ნიშნავდეს, ბაქარ. ხო, ნუ ალბათ რაღაცა ეს პრაქტიკა ისე რაღაცა თქვათ რაღაცა ნათქვამის არა რაციონალურად გააზრების, არა სერიოზული ანალიტიკის, არამედ უბრალოდ სკანდალიზაციის და რაღაცა რადიკალიზაციის სტილობა, მაგრამ ნუ ცხადია ახლა ესეთი განცხადება რა თქმა უნდა მოსალოდნელი იყო. რაღაც გაგებით მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ თქვა ამ შემთხვევაში საუბარია ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტზე, ხო, რომელიც ნუ განსაკუთრებული ასე ვთქვათ იდეოლოგიური და პოლიტიკური კონფლიქტი არსებობს დღეს, ხო, რუსეთსა და ამერიკას შორის რაღაცა უკვე ამბიცია აქვს ორივეს, რომ ისინი წარმოადგენენ გლობალურ მოთამაშეებს. შეიძლება ვთქვათ ასეთი რეაქცია არ ყოფილიყო, ვთქვათ თუ ის ესტუმრებოდა რომელიმე დასავლურ ქვეყანას და გამართავდა მაღალი რანგის ვიზიტებს, მაგრამ და ამერიკასთან მიმართებაში ეს მოსალოდნელი იყო, მაგრამ ამას ცხადია სჭირდება უფრო რაციონალური გააზრება და რო თქვა ეს ანუ პრინციპში რაიმე მაგას გეთანხმება რაიმე განსაკუთრებული და ახალი არაფერი არ ითქვა, ასე ვთქვათ, ხო? ესეთ რაღაცები ხდება, ეს რაღაც პრაქტიკაა, რომელიც უკვე ნელ-ნელა მკვიდრდება, ხო? მნიშვნელოვანი საკითხი კიდე რომელიც შეგვიძლია ხაზი გაუსვათ თელ ამ კონტექსტში გახსოვთ ის რომ საჯარო პოლიტიკაში მონაწილე ელიტებს ხო ამ შემთხვევაში მხოლოდ პოლიტიკურ ელიტებს არ გულისხმობ ასევე საინფორმაციო მედია ელიტებს და ასე შემდეგ ხო იგივე სამოქალაქო ორგანიზაციის ნაწილს ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე შემთხვევები როდესაც ისინი არიან რეაქციონერები და მაგალითად
კარგავენ ფაქტების რაციონალურად ასე ვთქვათ განჟის ასე ვთქვათ პოზიციებს, ხო? იმიტომ რომ ამ მსგავს გადაწყვეტილებებს და მსგავს კომენტარებს ჩვენ უნდა შევხვდეთ შვიდად, ჩვენ უნდა შევხვდეთ ანალიზით და გავაგზავნოთ ის სტრატეგიული ხაზი, რაც გვაქვს. მაგრამ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და საჯარო სივრცეში, თუ ფართოდ შევხედავთ ამას, მსგავსი საკითხები, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკის საკითხი, საგარეო პოლიტიკის საკითხი მთლიანად ჩაანაცვლა შიდა პოლიტიკური ასე ვთქვათ ორიენტირები, შიდა სოციალური ასე ვთქვათ ორიენტირები და ის იქცა დღის წესრიგის საკითხად, ხო? ეს არის უკვე იდეოლოგიის საკითხი. შესაბამისად, დღის წესრიგის მოწარმოებელი საკითხი. კი, შესაბამისად, მსგავსი ასე ვთქვათ რეაქციონერული ასე ვთქვათ არარაციონალური ხშირ შემთხვევაში პოზიციებით ხდება დღის წესრიგის манипуლირება, დღის წესრიგის დაკავება. შესაბამისად, ამიტომაც არ გავკვირებია პრინციპში მე ის ასე ვთქვათ რეაქციონერული დამოკიდებულებები, რომელიც ყოველთვის მოძდევს ხოლმე მსგავს განცხადებებს რუსეთის მხრიდან საქართველოში. კი ბატონო, გადავიდეთ მაშინ შემდეგ თემაზე. ესე ყველა ერთ-ერთი აქტუალური საკითხი, რომელიც უკვე ბოლო დღეებია საქართველოში, ეს არის ლევან ვასაძის მიერ გამოთქმული ინიციატივის სახალხო პატრულების შესახებ და ამას უკვე მიეცა გარკვეული ასე ვთქვათ სამართლებრივი მსვლელობა ამ საკითხს და მიმდინარეობდა გამოკითხვა ლევან ვასაძის ხარდაჭერებისა და თანამოაზრეების. ჩვენი კორესპონდენტი, ჩვენი ჟურნალისტი გიორგი კობერიძე მუშაობს ამ საკითხთან დაკავშირებით. გიორგი, მოგესალმებით და როგორ მიმდინარეობდა გამოკითხვა და რას ამბობდნენ თავად ვასაძის თანამოაზრეები? თავდაპირველად გეტყვით, რომ გამოკითხვები რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ერთ-ერთი ბოლო ვინც საგამოძიებო უწყება დატოვა იყო ალექსანდრე ფალავანდიშვილი, გურამ ფალავანდიშვილის შვილი. გურამ ფალავანდიშვილი კი დაახლოებით 6 საათის განმავლობაში იკითხებოდა. დღეს მთელი დღის განმავლობაში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მიმდინარეობდა გამოკითხვები და დაახლოებით 10-მდე პირი გამოიკითხა. ის პირები, რომლებიც კვირას ვერისბაღში გამართულ აქციაში მონაწილეობდნენ და ამის შემდეგ კი იმ ჯგუფებში გაწევრიანება დაიწყეს, რომლის შექმნათ სახალხო რაზმის ფორმატ ლევან ვასაძემ დაანონსა კვირას ვერისბაღში გამართული აქციის დროს. სწორედ ამ ჯგუფებთან დაკავშირებით დაისვა მთავარი კითხვები, ასევე კითხვები შეეხებოდა კომბლებს, რაზეც განცხადება გააკეთა ასევე ლევან ვასაძემ და რა იყო ამ ჯგუფების უფლებამოსილება. ჩვენ ამასთან დაკავშირებით ასევე ვკითხეთ თავად იმ პირებსაც, რომლებიც გამოკითხვაზე იყვნენ შესულები. მათი შეფასებები არის განსხვავებული. ნაწილი მათგანი არის ამბობს, რომ ამ ჯგუფების შექმნის მიზანი არის ის, რომ არ მოხდეს რაიმე ტიპის პროვოკაცია იმ კონტრაქციაზე, რომელიც დაიგეგმება თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ. ნაწილი მათგანი ამბობდა იმას, რომ ამ ჯგუფების შექმნის უფლებამოსილება გააჩნია საზოგადოებას და ეს არ არის უკანონო ფორმირება, ეს არის სახალხო მოძრაობა და რამდენიმე პირი აცხადებდა იმას, რომ ვინაიდან ძალაუფლების წყარო არის ხალხი, მათ აქვს თვითორგანიზების უფლება, რათა დაიცვას მისი უფლებები, თუ კი ამ უფლებებს არ იცავს სახელმწიფო. ასევე ეს პირები გამორიცხავენ, რომლებიც დღეს გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ, გამორიცხავენ ყოველგვარ ძალადობას მათი მხრიდან, კონტრაქციის მონაწილეების მხრიდან და ლევან ვასაძის განცხადებებში ისინი რაიმე უკანონოს ვერ ხედავენ, რაც შეეხება ლევან ვასაძის საგამოძიებო უწყებაში დაბარებას. მისი განცხადებით მას შესაბამისი უწყება ჯერჯერობით არ მისვლია. სწორედ ლევან ვასაძე არის მთავარი ავტორი იმ განცხადებების, რაზეც გუშინ გამოძიება დაიწყო და ასევე გუშინ დაიწყო გამოკითხვები. ლევან ვასაძემ განაცხადა, რომ სახალხო რაზმის ფორმატით მოხდება ჯგუფების შექმნა და შემდეგ პატრულირება, ასევე მან ახსენა კომბლების რევოლუციაც კვირას ვერისბაღში გამართულ აქციაზე. ეს აქცია კი მას შემდეგ დაგეგმა ლევან ვასაძემ თანამოაზრეებთან ერთად, რაც პარასკევს მთავრობის კანცელარიის წინ განვითარდა მოვლენები, სადაც ორი კონტრაქცია მიმდინარეობდა. თავდაპირველად კანცელარიასთან დაგეგმილი ჰქონდა აქცია LGBT თემის წარმომადგენლებს, თბილისი პრაიდის ორგანიზატორებს, თუმცა მათ კანცელარიასთან დახვდათ მათ კონტრაქციის მონაწილეები და ამის შემდეგ უკვე პოლიციის კორდონმა გაყო ეს ორი აქციის მონაწილეები, რათა არ მომხდარიყო დაპირისპირება და ესკალაცია. საერთო ჯამში კონტრაქციის 28 მონაწილე დააკავეს პარასკევს გამართული აქციის დროს. გიორგი, ლევან ვასაძემ თქვა, რომ მას გული წყდება, რომ თავად არ გამოკითხეს და ხომ არ იცით, საერთოდ იგეგმება ისიც შეიძლება თავად გამოიკითხოს. ლევან ვასაძის გამოკითხვასთან დაკავშირებით, დიახ, როგორც გითხარით, ის ამბობს, რომ მას უწყება არ მისვლია. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერჯერობით ვერ გვეუბნებიან, თუ როდის მიუვა მას უწყება და ეს არის ამ დროისთვის არსებული ინფორმაცია. დიდი მადლობა. მადლობა, გიორგი კობერიძე გვერდებოდა.
ამ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ქვია ლევან ვასაძის ახალი ინიციატივა, მეგობრებო, როგორ ფიქრობთ, რა ტიპის, ასე ვთქვათ, ინიციატივასთან გვაქვს საქმე? ვიცი რა, ბოდი ხო არ კაი, მოკლედ ვიტყვი მაინც. მაინც ამ საკითხს უნდა ვიმსჯელოთ შემდეგში. ხო, ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, მაგრამ და თემაც ასეთივე იქნება. სტუმართანაც ალბათ ამაზე ვისაუბრებთ. ცხადია, რომ სახელმწიფო სამწუთას აქვს ვალდებულება გარკვეული ქმედებები განახორციელოს და როგორ ვქნათ ლეგიტიმური ასე ვთქვათ ლეგიტიმური ღონისძიებები გაატაროს ამ საკითხთან დაკავშირებით იმდენად რამდენადაც ერთი კონკრეტული ჯგუფის მიერ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ჩემი შეფასებით სახელმწიფოს წინაშე დადგა რეალობა, როდესაც გარკვეული ჯგუფი სახელმწიფოს მიერ ექსკლუზიურ უფლებას ძალის გამოყენებაზე კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. და შესაბამისად ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევაა ამ კონკრეტულ მოცემულობაში ხელისუფლების წინაშე, რომ მან დააფიქსიროს, რომ არ არსებობს არც ერთი ჯგუფი, რამდენად მასშტაბური არ უნდა იყოს, რამდენადაც პატივცემული არ უნდა იყოს, ან ასე შემდეგ, ამხელა მხარდაჭერაც არ უნდა კონდეს მას. არ არსებობს არც ერთი ჯგუფი, რომელსაც აქვს უფლება სახელმწიფოს ჩამოართვას ექსკლუზიური უფლება ძალის გამოყენებაზე. და მან თავად უზრუნველყოს, თუნდაც ამას განიცდიდეს, თავად უზრუნველყოს საკუთარი უფლებების რეალიზება, ასე ვთქვათ. კი ბატონო. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვა თანსდევს ამ პროცესებს, არის ის, რომ ერთი მხრივ გარკვეულ პროვოკაციულ დაპირისპირებაში გადაიზარდა უკვე დიდი ხანია ამ ორ ჯგუფს შორის, ასე ვთქვათ, ურთიერთობები, თუმცა ის რომ რა ტიპის შინაარსის დაპირისპირებაც არის, ეს არის კულტურული დაპირისპირება და მას და ეს არის ლეგიტიმური დაპირისპირება, რადგანაც მას აქვს თავის იდეოლოგიური საფუძვლებიც. ეს ცდება მხოლოდ გამოხატვის თავისუფლების საკითხს, იმიტომ რომ ღრმა და მნიშვნელოვანია თავისი არსით. ერთი მხრივ არსებობს გამოხატვის თავისუფლების დაცვა და სახელმწიფოს მხრიდან ამის უზრუნველყოფის ვალდებულება, მაგრამ ამ დაპირისპირების შინაარსი ამასაც ცდება უფლების ცნობიერებას და ის გადადის საზოგადოებაში, სადაც უკვე იდეოლოგიური დაპირისპირების სახეს იღებს, რომელიც ლეგიტიმური, რომელიც არ არის მარტო საქართველოს დამახასიათებელი, დასავლეთშიც და სხვა ტიპის საზოგადოებების არსებობს იდეოლოგიური დაპირისპირება, თქვა ტრადიციულ კონსერვატიულ ღირებულებებსა და ლიბერალურ, ასე ვთქვათ, ღირებულებებს შორის. თუმცა ეს ორი რაღაც უნდა გავყოთ ერთმანეთისგან და მგონია რომ ცალ-ცალკე უნდა ვიმსჯელოთ, რადგანაც თუ მაგალითად ჯგუფი მართალია, თქვათ, გამოხატვის უფლების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით, თქვათ, მეორე მხრივ ის თუ აყენებს ეჭქვეშ ამ კულტურული დაპირისპირების საფუძვლებს ამ შემთხვევაში ცდება, რადგანაც ეს უფრო ღრმაა და ეხება საზოგადოებას. ხელისუფლებას ამ შემთხვევაში აქვს ორი მნიშვნელოვანი გამოწვევა. ერთი, ეს არის გამოხატვის თავისუფლების დაცვის უზრუნველყოფა და მეორე მხრივ, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და რომელიც ფაქტის წინაშე პრინციპში დავდექით, ეს არის საზოგადოებრივი მშვიდობის, საზოგადოებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მოდი ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. მასე ვქნათ, მოდით ჩვენი სტუმარი, როგორც უკვე გითხარით, არის ფილოსოფოსი და ფილოლოგი ზაზა შათირიშვილი, მასთან ერთად გავაგზავნებთ ზუსტად ამ საკითხებზე საუბარს, რამდენიმე წამში დავბრუნდებით ეთერში. შექმნილი ათეულები, შეკრულები ასეულებად და შეკრულები ათასეულად ერთი კვირის განმავლობაში იმუშავებენ თბილისში, გაინაწილებენ ქალაქს და იქნება ქალაქის პატრულირება. ჩვენ მათ შეუკრავთ ხელებს, კამრებით, რომლებიც გვექნება თან და მივაბრძანებთ იმ ადგილიდან. თუ რაღაც სასწაული მოხდა და ამ ჩვენ ლომივით მეომრებს, მორაგბეებს, მოჭიდავეებს მაინც გამოსტაცეთ ერთი ჩვენიანი, თქვენ თავს დააბრალეთ, სადაც წაიყვანთ, რომელ პოლიციის განყოფილებაშიც წაიყვანთ, იქ მოგაკითხავთ, იმ კორდონს გავარღვევთ და იქიდან გამოვიყვანთ ჩვენიანს. თქვენ მიიღებთ მსოფლიოში პირველ კომპლების რევოლუციას.
ბოლო დღების განმავლობაში განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნავდა, რომ ამ შემთხვევაში უკვე საფრთხის ქვეშ დგას არა მხოლოდ პრაიდის წევრების უსაფრთხოება, არამედ ზოგადად სახელმწიფო უსაფრთხოება, ამიტომ მათი მხრიდან გაკეთდა შეთავაზება, რომ არ ჩატარდეს პრაიდი, ვინაიდან ეს არის დაკავშირებული უსაფრთხოების სერიოზულ რისკებთან. ბრუნდებით ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია ზაზა შათირიშვილი, ფილოლოგი და ფილოსოფოსი. ზაზა, საღამომშვიდობის და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. პირველი რითიც მინდა დავიწყო საუბარი, მათე მახსენა ჩვენს მოთელვაში, ალბათ უსმენდი, კონსერვატიზმის და ლიბერალიზმის დაპირისპირების ელემენტი, რაც სამართლიანი ლეგიტიმური მოვლენაა, ზოგადად არ ახალია, ჩვენ არ ვართ ამის know-how-ს მატარებლები, ასე რომ ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის შემდეგ უკვე ცოტა გვიან საუბარში საინტერესო იქნება იმაზეც შევეხოთ, როდესაც ხდება კონსერვატიზმის არალეგიტიმურად წარმოჩენა, ეს რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა ერთი რამე თქვა, რომ როდესაც კონსერვატიზმზე საუბრობთ და მის, ვთქვათ, ევროპულ გამოვლინებაზე, ხო? რომელიც არანაკლებ რადიკალურია, ვიდრე ჩვენი კონსერვატიზმი ადგილობრივი, ასე რომ ვთქვათ, ხო? ძირითადად იქ იმ რეალობაში ეს კონსერვატიული ძალები იყენებენ ძირითადად პოლიტიკურ ინსტრუმენტებს და დემოკრატიულ ინსტრუმენტებს, არჩევნებს, მაგალითად, ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი, რომელსაც ისინი იყენებენ და აღწევენ საკუთარ წარმატებას, რის საშუალებითაც შემდეგ ხდება საკუთარი დღის წესრიგის საზოგადოებაში შემოტანა, არის არჩევნების საშუალებით, ხო? ვთქვათ, შესაბამისად გაიმარჯვეს იტალიაში, ვთქვათ, მიაღწიეს გარკვეულ წარმატებას საფრანგეთში, ასე შემდეგ, ხო? აღმოსავლეთ ევროპაში, ვთქვათ, ავსტრიაში და ასე შემდეგ. ამისგან განსხვავებით ჩვენთან, აი ეს ჯგუფი ყოველ შემთხვევაში, რომელიც დღეს აქტიურია, ვთქვათ, აქტიურად გამოდის, ამ ჯგუფმა მიმართა იმ ფორმას, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით ლეგიტიმაციის ფარგლებს ცდება, იმდენად, რამდენადაც აყენებს აი წეგან ვახსენეთ სახელმწიფოს ექსკლუზიურ უფლებას ძალის გამოყენებაზე კითხვის ნიშნის ქვეშ. რატომ ხდება ასე და რასთან მოხდება? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლა ძალიან საკმაოდ საინტერესო თემაა და მნიშვნელოვანი, თუმცა მე რას ვიტყოდი, რომ ეს ამითაც საქართველოს ბაჭდამენს გამორჩეული არ არის. თუ გადავხედავთ თუნდაც დასავლეთს, რომელიც და ევროპას განსაკუთრებით, თუმცა შეერთებული შტატებიც. მე პირადად მოსწრე ვარ ჩიკაგოს უნივერსიტეტის კამპუსში იეღოველების კომუნიტისა და კონსერვატორების და მემარცხენების დაპირისპირების, რომელიც ძალიან სერიოზული ცემატყება იყო, პირველი მაისიც ვნახე სხვათა შორის ძალიან დიდი ხნის შემდეგ მეგონა რომ საბჭოთა გადმონაშთი იყო და ბერკლიში ვნახე პირველი მაისი, რომელსაც სასტიკად გაუსწორდა ბერკლის პოლიცია. მაშინ ის პერიოდი იყო მღებრიშვილს რო ხალხი რომ მიყავდა და ძალიან და პირველად ვნახე პოლიციელი, რომელიც ნაბიჯს ფეხს ადგამს სტუდენტს და მეგონა რომ რა ხდება ამერიკაში და ასე შემდეგ. ასე რომ მსგავსი ტიპის თუნდაც აი ესეთი სეკულარული ქვეყანა როგორ ის არის, მე ახლა დავანებოთ თავი რომ პოლონიაში და ხორვატიაში მსგავსი ტიპის პრაიდები უბრალოდ შეუძლებელია გამომდინარე ღრმა ტრადიციონალიზმის განხილვას. ღრმად კათოლიკური ქვეყნები არიან და აქვე უნდა შევნიშნო, რომ პოლონეთი ამოედოს მე-6 ეკონომიკა ევროპაში. ანუ არ არის ჩამორჩენილი ქვეყანა, რბილად რომ ვთქვათ. ხო, ცხადი. მაგრამ ისეთი სეკულარული ქვეყანა და არაკათოლიკური როგორც არის ლატვია, დაუშვათ რიგაში, როდესაც ბოლოს და ბოლოს გაიმართა ამ ტიპის აღლუმები, პოლიციის ძალიან გაძლიერებული კორდონების და ესეც გარკვეული ტიპის გამოცდილება, იმიტომ რომ ეხლა კვერცხები და რაღაც არა, აი სერიოზული ქვების სრულა და შემდეგ აი მართლაც ათობით ადამიანს იჭერენ და ეს ძალიან სერიოზული თემაა მთელი დასავლეთისათვის, რა თქმა უნდა და არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ მათე რომ თქვენ აღნიშნეთ რომ ეს არის ორ კულტურას შორის დაპირისპირება. იოანე პავლე მეორე აწუყე კათოლიკე ეკლესიის მიერ წმინდა ჩერაცხული ამბობდა რომ ეს არის მართლაც ორი კულტურა, ერთი არის სიცოცხლის კულტურა, მეორეს საკმაოდ კაცრად ეძახდა სიკვდილის კულტურას, იმიტომ რომ მოიაზრებდა ამაში არა მხოლოდ ახალ ანთროპოლოგიას, რომელიც გულისხმობს ახალ იდენტობებს, არამედ ევთანაზიას, აბორტებს და ერთთლიანობაში განიხილავდნენ და მართლაც აი შეიძლება ითქვას, რომ დასავლელი ქრისტიანებისთვის ეს რაღაც ერთ პაკეტში დევს და როდესაც პოლიტიკოსი დაუშვათ პოზიციონირებს როგორც რელიგიური
პოლიტიკოსი, ანუ რომელსაც აქვს რელიგიური მწამსი, ის ყოველთვის აღნიშნავს, რომ სამი რამის წინააღმდეგია. და არასოდეს ამას ხმას არ მისცემს. ეს ამერიკაშიც ეს ხდება, ევროპაშიც ეს რა არის. გეი ქორწინებები, ევთანაზია და აბორტები. ეს არის ერთიანი პაკეტი თუ შეიძლება ითქვას და ეხლა მაგალითად ძალიან სერიოზული თემაა ილინოისის არქიეპისკოპოსმა დააყენა საკითხი, რომ ის პოლიტიკოსები, რომლებიც მაინც ამას ხმას აძლევენ და თავი კათოლიკებად მიაჩნიათ, რომ მოხდეს მათთვის ზიარების შეჩერება, ანუ არ აზია. თუმცა მოდი ჩვენს რეალობასთან რომ დაუბრუნდეთ, ხო? აი მოდი სახელმწიფოს ქმედება, ხო? სახელმწიფომ რაღაც გარკვეული ქმედება უნდა გადადგას. იმიტომ რომ მართლაც გამოჩნდა ჯგუფი, რომელიც ეუბნება, რომ შენ ვერ ახერხებ იმის უზრუნველყოფას, რაც მე მინდა რომ უზრუნველყო და შესაბამისად მე თვითონ გავაკეთებ ამას ყველაფერს. მე თვითონ უზრუნველყოფ. ასეთ შემთხვევაში, ნებისმიერი სახელმწიფო იმყოფება სამართლებრივ ჩარჩოებში, ხო? მაგრამ მთელი ამბავი რა არის, რომ როგორც წესი პრობლემა ჩდება მაშინ, როდესაც დგება ლეგიტიმაციის საკითხი. საქართველოში ჯერჯერობით ესეთი სიტუაციაა, რომ ლეგიტიმაციის საკითხი რამდენჯერაც დადგა, იმდენჯერაც ჯერჯერობით დადებითად გადაწყდა. ამ თვალსაზრისით მე ვიტყოდი, რომ ეს არა იმდენად ლეგიტიმაციის საკითხია, რამდენად ეს არის ღირებულებათა საკითხი. ანუ არის რაღაცა, რაც უფრო მნიშვნელოვანია, ვინმე სახელმწიფო, ხო, დაუშვათ თუ ჩვენ გამოვდივართ მეტაფიზიკური პოზიციებიდან და ფილოსოფიურად ვსაუბრობთ, არის რაღაცა, რაც სახელმწიფოზე მნიშვნელოვანია, ხო, ეს ვიღაცისთვის შეიძლება იყოს კულტურა, ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს ტრანსცენდენტური სფერო, ღმერთი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე აპელირება იმაზე, რომ არის რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი და ამის გამო მე ამას გავაკეთებ, ესეთი რაღაცა ხდება. მაჰატმა განდიმ გააკეთა ეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის საკმაოდ ესეთი საკითხია, რომ გრძნობიარი. როგორც წესი ადამიანი თვითონ წირავს საკუთარ თავს. აი, როდესაც ლაპარაკია აი ამ ტიპის ღირებულებების დაცვაზე და გავიხსენოთ თვითონ უფალი ჩვენი მაცხოვარი, რომელმაც ისრაელის დამოუკიდებლობაზე უფრო მაღლა დააყენა ჭეშმარიტება. რის გამოც პატრიოტებმა ჯვარს აწვეს, ხო? კი. ოღონდ საერთაშორისო გლობალური სამართლის, ანუ რომაული სამართლის მეშვეობით. ძალიან საინტერესოა, რაღაც მომენტებში ეს ორი ძალა იკვრება. ხოლმე ხანდახან არის განსხვავებული, ხანდახან ერთად არის. აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა, როგორც მორწმუნე ქრისტიანი კათოლიკე ეკლესიის წევრი, რა თქმა უნდა, მიმაჩნია, რომ არსებობს სახელმწიფოზე უფრო დიდი ღირებულებები. რა თქმა უნდა, კეისარს კეისრისა და ღვთისა ღმერთსა, მაგრამ როგორც წესი ამის თქმელი ეწირება ამ ყველაფერს. და ჯვარზე უნდა ავიდეს. ასე მოდი ესეთი კაი დაუბრუნდებით მაგათი. დაუბრუნდებით. ესეთი საკითხი მინდა შემოვიტანო. აი ეს ქართულ ლიბერალებსა და კონსერვატორებს შორის არსებული ეს კულტურული რელიგიური უთანხმოება რაღაც გაგებით მიცის მოსალოდნელი და გასაგები თამდევი პათოლოგია პოსტსაბჭოთა ტრანსფორმაციის, ხო? მაგრამ ახასიათებს ამას ერთი საერთო დინამიკა. ორივე ძალები ცდილობენ ლეგიტიმაციის წყარო მოძებნონ დასავლურ იდეოლოგიურ და კულტურულ ნარატივებში და ძალებში. ერთისთვის მაგალითად ეს არის ტრამპი და ტრამპიზმი, მეორესთვის ეს არის ტრამპიზმის ის ლიბერალური ძალები, რომლებიც ტრამპიზმის წნეხის ქვეშ მყოფი კულტურული ლიბერალიზმის გადარჩენას ცდილობენ. მე ასეთ რამ მაინტერესებს. რისი გამოხატულებაა ეს გლობალური დაპირისპირებების ანარეკლია თუ იმისი, რასაც ჩვენში იმ თქვა ცვლილებების ტრაექტორიის, რასაც უწოდებთ ლიბერალური დემოკრატიული ტრანზიცია. ანუ ლიბერალური დემოკრატიული ტრანზიციას მოაქვს ასეთი პათოლოგიები თუ ეს უბრალოდ გლობალური კონფლიქტის ანარეკლია? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. მე მგონი ეს უკვე ესე იგი იმდენად საინტერესოა, რომ პრინციპში უკვე მეცნიერულ დისკუსიას მოითხოვს, მაგრამ რაღაცნაირად შევეცადოთ, რომ ცოტა შევეცდები, რომ დაურჩეთ სახალხო ენათმეცნიერების. ასეა თუ ისეა, მე ესე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა ეს არის ასახვა გლობალური დაპირისპირების და რა თქმა უნდა ჩვენ უკვე ძალიან კარგად ხედავთ, რომ დასავლეთი არათუ ერთგვაროვანი არ არის, დასავლეთი შევიდა საკუთარ თავთან დაპირისპირებაში. ბევრი თვითონ დასავლელი პოლიტოლოგი ამას უწოდებს დასავლურ შიდა ცივ სამოქალაქო ომს, რომელიც ღვთისწყალობით ჯერჯერობით არ გადადის და რა თქმა უნდა არც უნდა გადავიდეს ცხელ სამოქალაქო ომში, მაგრამ ამ ღირებულებათა დაპირისპირებამ უკვე ისეთ დონეს მიაღწია, რომ ფაქტობრივად აი შეერთებულ შტატებზე ნამდვილად შემიძლია ეს თქვა,
ადამიანებს არათუ არ ესმით ერთმანეთის გაგონებაც არ უნდა. ანუ ხდება ერთმანეთის სტიგმატიზაცია რო ვამბობდით და რაღაც ხო? აი ძალიან სერიოზული დაპირისპირება ხდება და მე ესე ვიტყოდი რომ არა მხოლოდ ლიბერალურ კონსერვატიულ დიქოტომიის ჭრილში, რამდენადაც პირველ პლანზე ისე ვამბობ, ეს მაინც შეერთებული შტატებია, სადაც განსხვავებით ევროპის გარკვეული ქვეყნებისაგან რელიგიური არგუმენტი მონაწილეობს არგუმენტია, ანუ რელიგიაზე აპელირება, ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავი ამერიკისთვის. უფრო მეტიც ეს არის ნამდვილი ამერიკული ტრადიცია. მოგეხსენებათ ამერიკის შეერთებული შტატები ჩამოყალიბდა ძალიან საინტერესოდ პროტესტანტული ქვეყნებიდან გაღრელი კათოლიკეებისა და კათოლიკური ქვეყნებიდან გაღრელი პროტესტანტების მიერ, რომლებმაც დააფუძნეს ისეთი ქვეყანა, სადაც სეკულარიზაცია არ ნიშნავს რელიგიის გატანას ცხოვრებიდან. რასაც საჯარო სფერო. პირიქით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ შიგნით ხდება ეს მომენტი და მე ესე ვიტყოდი პერიფერიული აზროვნებისათვის და ასეა თუ ისეა საქართველოს პერიფერიული ქვეყანაა, ეს შეიძლება პლუსიც არის, შეიძლება მინუსიც არის, მაგრამ გარკვეული პლუსიც არის ფილოსოფიური თვალსაზრისით. მაგალითად პლატონი ამბობდა, რომ ისეთი პერიოდი დგებაო, რომ შეიძლება ნამდვილი ფილოსოფიური ხედვა მხოლოდ პერიფერიაშია შესაძლებელიო განსხვავებით ცენტრისგანო, თავის სახელმწიფოშია ეგეთი მოსაზრება. შეიძლება ეს ჩვენთვის რაღაცა პლუსიც არის. ანუ ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ დასავლეთი შევიდა მართლაც სერიოზულ წინააღმდეგობაში საკუთარ თავთან, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ, ქრისტიანობა არ არის მხოლოდ კონსერვატიზმი. ქრისტიანობა ეს არის ეკლესია, ეს არის მოძღვრება, ეს არის ამოიღოს გარკვეული დენომინაციები, მაგრამ არა კიდე ის სუბიექტი, რომელსაც ქვია რომის კათოლიკე ეკლესია. ნუ ეს არის მუდმივი ცოცხალი, მარად განახლებადი ძალა, რომელიც არის არგუმენტი, ძალიან სერიოზული, თავისთავადი არგუმენტი აი ამ დაპირისპირებაში. ანუ ეს დაპირისპირება მხოლოდ პოლიტიკური არ არის, ეს არის ღირებულებითი დაპირისპირება და აი ახლახან გამოქვეყნებული დოკუმენტი სულ ერთი კვირით ადრე გულისხმობ ვატიკანის განათლების კონგრეგაციის დოკუმენტი, რომელსაც ქვია ძალიან სიმპტომური სათაური აქვს. ქართულად ესე უნდა ვთარგმნოთ. დედაკაცად და მამაკაცად შექმნა იგინი. ანუ ლაპარაკია არც მეტი არც ნაკლები გენდერული იდეოლოგიის მცდარ წანამძღვრებზე და 28 გვერდიან ძალიან ესეთ ფუნდამენტურ ფილოსოფიურ, მაგრამ ძალიან კარგი ენით დაწერილ დოკუმენტში ლაპარაკია იმაზე, თუ რას ნიშნავს ქრისტიანული ანთროპოლოგია, რომ ეს არის ქრისტიანული მარადიული ღირებულებები, რომ ამავე დროს ეს მარტო რწმენის საკითხი კი არ არის, არამედ ბიოლოგიის, გენეტიკის და ფიზიოლოგიის საკითხია და XX და XY ქრომოსომები არავის არ გაუქმებია და რომ ეს ფუნდამენტური განსხვავება ლაპარაკობს ადამიანის პრინციპულ დუალიზმზე. ადამიანი არ არის ზოგადი არსება, ის ან ქალია, ან კაცია. და აი სწორედ ვატიკანის აი ეს დოკუმენტი, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, კიდევ რაში მდგომარეობს მაგ დოკუმენტის მნიშვნელობა? მნიშვნელობა მდგომარეობს იმაში, რომ ის ახალი იდეოლოგია, ახალი ანთროპოლოგია, რომელსაც გენდერულ იდეოლოგიასაც ეძახიან, გვეუბნება, რომ ადამიანს ყველაფერი შეუძლია. ადამიანს შეუძლია საკუთარი თავის შეცვლა, ადამიანს შეუძლია სიცოცხლის კონტროლი, ჩასახვის კონტროლი, ადამიანს შეუძლია თავის საკუთარი სიკვდილის კონტროლი, ანუ ფაქტობრივად უფალი ღმერთის ადგილის დაკავება შეუძლია. მაგრამ ამას მოსდევს ძალიან სერიოზული პრობლემა. მაგალითად, როდესაც ლაპარაკობენ, რომ შესაძლებელია რაღაც ალტერნატიული ჩასახვა და ალტერნატიული გზით ახალი ორგანიზმების წარმოქმნა, ვეჯახებით ისეთ სერიოზულ სხვათა შორის მემარცხენე პრობლემატიკას, როგორც არის სუროგატი, დედის თავისთავად ტერმინი, კომერციალიზაცია და ინსტრუმენტალიზაცია, როცა ადამიანს იყენებ როგორც წმინდა საშუალებას და არანაირად როგორც მიზანს, ხო? მარტო ეს მომენტი რო ავიღოთ. თავი რო დავანებოთ ეთიკას, ეს არის ტიპიური მარქსისტი იტყვა და ტიპიური ექსპლუატაცია ქალის. და სწორედ აი ეს ახალი იდეოლოგია რა სიახლის და ვითომ პროგრესის სახით გვაბრუნებს მე-19 საუკუნის პრობლემატიკაში, როდესაც ლაპარაკი იყო ქალის ჩაგვრაზე და ფაქტობრივად ეს გენდერული იდეოლოგია, რომელიც საკუთარ თავშთან შედის წინააღმდეგობაში, ქალს კი არ ათავისუფლებს, არამედ კიდევ უფრო ამონებს. აი ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი. ბატონ ზაზა, ამ ჩვენ მომლემს რომ დაუბრუნდეთ ასევე და ცოტა სხვა პერსპექტივიდან შევეცადოთ რომ დავინახოთ აი ეს საზოგადოებრივი მღერვალება, რომელიც ჩაიკეტა ამ რაღაცა ორ ღირებულებით სისტემა შორის დაპირისპირებაში, რომელსაც უამრავი ღირებულებითი განსხვავებისა აქვს ბევრი საერთოც, ჩემი გადმოსახედიდან. მაგალითად, ერთ-ერთი საერთო, რაც ორივეს ახასიათებს, ორივე პლატფორმას, ეს არის ექსკლუზიურობის პლატფორმა, რომელიც ცდილობს საკუთარი ღირებულებითი სისტემის დომინაციას. თუმცა მიუხედავად ამ სურვილების, საზოგადოება მრავალფეროვანია, ხო? საზოგადოება შეიძლება არ იყოს მთლიანად რელიგიური და არც არის მთლიანად რელიგიური, 100%.
საზოგადოება შეიძლება არ იყოს არც ლიბერალი, არც კონსერვატორი. თუმცა, რასაც ეს ორი ტიპის პლატფორმა ცდილობს, ეს არის დატოვოს ეს კონფლიქტი, რომელიც ლეგიტიმური კონფლიქტია, მაგრამ დატოვოს ეს კონფლიქტი იმ იდეოლოგიური სათვალის ქვეშ, რა იდეოლოგიური სათვალით ისინი ცდილობენ ამ პროცესების დანახვას. თუმცა საზოგადოებრივი მღელვარების და ამ ხარისხის მღელვარების, რომელიც გამოჩნდა ფაქტია, რომელიც ვიცოდით, რომ ისედაც არსებობს. მღელვარების მთავარი მიზეზები კიდე სხვაგანაა, ხო? მაგალითად ეს არის საზოგადოებრივი ფრუსტრაცია. საზოგადოებრივი ფრუსტრაცია, რომელიც არსებობს ჩვენ ქართულ საზოგადოებაში, ეს გამომდინარეობს არა მხოლოდ ღირებულებითი სისტემიდან, არამედ გამომდინარეობს ეკონომიკური ჩაგვიდან, სოციალური ჩაგვიდან, გაუცხოებიდან, ადამიანმა დაკარგა საკუთარი ფუნქცია. შესაბამისად, ეს ორი იდეოლოგია ცდილობს ამ ყველაფრის, ამ საზოგადოებრივი ფრუსტრაციის ახსნა შეეცადოს საკუთარი გადმოსახედიდან და მტერი, მოკლედ ამ მთელი ფრუსტრაციის, ასე ვთქვათ, ჩვენი საკუთარი ფუნქციის დაკარგვის მიზეზი იპოვოს მოწინააღმდეგე იდეოლოგიაში. და მსგავსება ამ ორი ტიპის იდეოლოგიების შორის შემთხვევაში არის ის, რომ ისინი თავიანთი იდეოლოგიური სათვალის ექსკლუზიურობას ცდილობენ. თუმცა მე რაც მინდა გკითხოთ არის ის, რომ მიუხედავად ამისა, ამ შემთხვევაში კონსერვატიული ჯგუფები და მათი ლიდერები ცდილობენ ეს პრობლემები, მთელი ამ ფრუსტრაციის, საზოგადოებრივი ფრუსტრაციის, საზოგადოების დამარცხების, ამ განვითარების ჯაჭვში მიზეზები დააბრალონ მეორე მხარეს და მტერი იპოვონ, თქვათ, იმ რაღაც ერთ მუჭ ადამიანთა შორის, რომელიც, თქვათ, მათგან განსხვავებულ დამოკიდებულებას აფიქსირებს. ანუ ცხადია, ჩვენ საზოგადოებაზე, სახელმწიფოზე ვსამსჯელობთ, ჩვენ უნდა შევქმნათ გარკვეული წესები, რომელიც ამ ყველაფერს დაიტევს. ანუ დაიტევს ერთ ჯგუფსაც ლეგიტიმურ არსებობას, ასევე დაიტევს მეორე ჯგუფის ლეგიტიმურ არსებობას, იმიტომ რომ ისინი არიან გარკვეული, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი საწყისებზე აღმოცენებული, ასე ვთქვათ, ჯგუფები, ხო? ამ შემთხვევაში რა არის ეს წესები? ანუ ამ შემთხვევაში როგორ გავცდეთ ექსკლუზიურობას? ძალიან კარგი შეკითხვაა და ისე ვამბობ, ეს არის ზუსტად ის შეკითხვა, რომელიც მიგვითითებს, რომ ადამიანური ცხოვრება და ის, რასაც შეიძლება ვუწოდოთ, აი სამყარო როგორც ასეთი, როგორც ის არის შექმნილი და ეს ყოფიერება, რაშიც ჩვენ ყველანი ვართ ჩავარდნილები, რა თქმა უნდა, მარტო პოლიტიკით არ მიუწურება. და თუ ჩვენ მხოლოდ პოლიტიკურ სათვალებს გავიკეთებთ და დავრჩებით იმაში, რასაც შესანიშნავი თანამედროვე კათოლიკე ფილოსოფოსი ჩარლზ ტეილორი უწოდებს ჩაკეტილ სამყაროს. ჩაკეტილი სამყარო, რომელიც ლაპარაკობს თავის გამოხატვის თავისუფლებაზე და არ უშვებს იქ ტრანსცენდენტურ განზომილებას, ანუ ღმერთს. აი ეს გარკვეული აზრით პოპერის ღია საზოგადოება მე მეჩვენება სწორედ ესეთი ჩაკეტილი სამყარო, რომელიც არ უშვებს იმას, რასაც შეიძლება დავარქვათ ის, რაც ადამიანში არის ადამიანზე უფრო მეტი. აი ნიჩეც ამბობდა, რომ ადამიანური ერთობა ადამიანური, ხო? არის რაღაც, რომელიც არის ადამიანზე მეტი, ეს არის ტრანსცენდირება და რა არის ეს? აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. როდესაც ჩვენ მე ყველა არ ვახსენე, აი სკოლშეწირვა და საკუთარი თავის გაწირვა. აი ესეთი მომენტი, როდესაც გაქვს ესეთი ტოლვა ჭეშმარიტებისაკენ და როდესაც ამბობ და სრულად სამართლიანად რა თქმა უნდა, რომ არსებობს ჭეშმარიტება და არ შეიძლება რაღაცების დაყვანა მხოლოდ მატერიალისტურ განზომილებაზე, შენ ამისთვის მზად უნდა იყო თავგანწირვისთვის მზად. ქრისტიანობას აქვს ესეთი უკვე მეორედ ახსენე თავგანწირვის საკითხი და შეწირვის საკითხი. აი ზუსტად ამის თქმა უნდა, საკუთარი თავის შეწირვის. საკუთარი თავის. მე არავის არ ვთხოვს შეწირვას. უბრალოდ მინდა ერთ რაღაცას გავუსვათ აუცილებლად ხაზი, ხო? თანამედროვე საქართველოს ისტორიაში განსაკუთრებით დამოუკიდებლობის მოპოვებიდან და აი ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის ჩასახვიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? იყო ცალკეული გამოვლენები, მაგრამ ძირითადად ჩვენ ხვდებით, რომ ადამიანები მზად არიან მსხვერპლად შეწირონ სხვებს. აი ამაში მთელი ამბავი, უყურეთ. ახლა როგორ არის? არის როდესაც კულტურა მოგვცა დაპირისპირების გარკვეული ფორმები. სადაც ლაპარაკია ღირსებაზე, ხო? მაგალითად ეს არის საშუალო საუკუნეებში იყო სარაინდო ტურნირები, შემდეგ იყო დუელის ფორმა და ასე შემდეგ. რადგან ეს თანამედროვე საზოგადოებაში ძალადობის ფორმები არის აკრძალული, ისევ ამბობ, რჩება ერთადერთი ფორმა, რითიც შენ შეიძლება დაამტკიცო ჭეშმარიტება. ეს არის ის, რასაც ქართულ ენაში ძალიან კარგად ორი სიტყვა არსებობს, რომელიც ერთი იგივეა: მოწმობა და მოწამეობა. ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო და არის ამერიკელი მოსამართლე ქალი კიმ დეივისი, რომელმაც გამომდინარე თავისი რწმენიდან, ქრისტიანული რწმენიდან არ დაარეგისტრირა ორი ჰომოსექსუალი. დაიჭირეს, ჩასვეს ციხეში. ეს სულ ობამას პერიოდში ხდება. რამდენიმე კვირა ჩასვეს ციხეში, ძალიან კაშკაცურად იჯდა და ეს კომუნიტი ძალიან შეშფოთდა, რომ კაცო აქედანო ახალ მას ვაკეთებთ მოწამესო და ამას რეალურად აღწარებელი ქვია, მაგრამ სულ ერთია და გაათავისუფლეს. ეხლა მე მაინტერესებს,
რომელი უფრო სწორი იყო იურიდიული თვალსაზრისით. კიმ დეივისის დაჭერა თუ კიმ დეივისის გათავისუფლება. ქართულ ენაში არის ესეთი შესანიშნავი აფორიზმი, როგორც სხვა რაღაცისთვის, განკუთვნილი სხვა სიტუაციისთვის, მართლის თქმეს ცხენი შეგაზნული უნდა გავდესო. აი ასეთ სიტუაციაში მართლის თქვენი უნდა იყოს მზად იმისათვის, რომ გაიზიაროს მინიმუმ კიმ დეივისის ხვედრი. ხო და აი ისე იქ დავბრუნდეთ. აქ ჩვენთან, ჩვენს სივრცეში სადაც საუბრობთ კამრებზე, კომბლებზე, სადაც რაღაცა ესეთი იცი რა ზღაპრული გმირები ჩვენთან რაღაცნაირ თავის სიმბოლიზმი ახასიათებს ამ ზღაპრულ გმირებს ჩვენს რეალობაში, ხო? რა ტიპის ხელშეწირვაზე საუბრობთ ეხლა? არა, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის დაპირისპირება სამოქალაქო სივრცეში, როდესაც ჯერ არ არის არტიკულირებული, აი თანამედროვე ქართულმა საზოგადოებამ ჯერ არ იცის როგორ უნდა დაუპირისპირდეს, ან როგორ უნდა გამოხატოს თავისი მრწამსი ისე, რომ არ დაუპირისპირდეს, ან როგორ მოდი ესე ვთქვათ, როგორ განასხვავოს ერთმანეთისაგან ადამიანი და ცოდვა. ანუ იდეა და ადამიანი. ეს საკმაოდ რთული პრობლემაა. აქედან გამომდინარე, მე რას ვამბობ, იცით რომ აი არსებობს რაღაცა უფრო მეტი ვინემარი პოლიტიკა. აი ამ დაპირისპირებაში შესაძლებელია, აი მაგალითად მაჰატმა განდიმ საკუთარი თავის და უამრავი მისი მომხრის, ასე ვთქვათ, ну ისინი არ ღვებდნენ კანონს, მაგრამ არაძალადობრივად. რის გამოც წლების განმავლობაში მათ იჭერდნენ და საბოლოო ჯამში ინგლისის ხელისუფლება გახდა არალეგიტიმური. ხო, აი რაღაცა ფორმები უნდა გამოიმუშავოს იმ საზოგადოების იმ ნაწილმა, რომელსაც მიაჩნია, რომ ის არის ჭეშმარიტების თუ შეიძლება ასე ითქვას, თუ გამომხატველი კი არა იმდენად, რამდენად მოწმე, ან მოწამე. ანუ ჭეშმარიტების დამცველი და მოწამეობისთვის უნდა იყოს მზად, ამის თქმა მინდა. ეს ელემენტარული ქრისტიანული ჭეშმარიტებაა. კარგი, მოდი ესეთ ელემენტზე გადავიდეთ, რომელიც შენ უკვე რამდენჯერმე ახსენე. ბოლო პერიოდში ჩემთვის არის რაღაცა თითქოს ესეთი მანიშნებელი ნიშანია თითქოს რაღაცა გარკვეული თვალსაზრისით, რომ აი ადამიანი როგორც ღირებულება ახსენე და ადამიანში ადამიანზე უფრო მეტი ღირებულების მატარებელი. მაგრამ აი მე ახსენე იდენტობის პოლიტიკა, რომელსაც ეს კათოლიკური დოკუმენტიც რაღაც გარკვეული თვალსაზრისით დაუპირისპირდა და გააკრიტიკა, ხო? მე მეჩვენება, რომ იდენტობის პოლიტიკა ზუსტად ამ ადამიანურ საწყის ცილდება რიტორიკის დონეზეც კი, საკუთარი რიტორიკის დონეზე და რატო ვამბობ, იცი? რომ ადამიანის უფლებებზე აღარ ლაპარაკობს. ლაპარაკობს ცალკეული ჯგუფების, ანუ უფლებების საკითხიც კი ფრაგმენტირებული გახდა. ანუ აღარ არის რაღაცა მდგომარეობა აღარ არის ადამიანის უფლება. არა ადამიანი, არამედ ადამიანური, მოდი ესე ვთქვათ, კოლექტივი ან იდენტობის ჯგუფი. კი, ხო, რაღაცა ჯგუფი, რომელიც ფრაგმენტირებულია ადამიანისგან, როგორც ღირებულებისგან. რატო ხდება? ანუ თავარი საყრდენი ხო ადამიანის უფლებები იყო. საიდანაც ეს ყველაფერი დაიწყო. თომას ელიოტის ცნობილი ფრაზით პერიფრაზირება რომ მოახდენო ადამიანის უფლებების გამო ჯერ დავივიწყეთ ადამიანი და შემდეგ იდენტობის პოლიტიკის გამო დავივიწყეთ ადამიანის უფლებები. ამას ჰქონდა რაღაც გარკვეული ესეთი ევოლუცია ჰქონდა. იმიტომ რომ მთელი ამბავი არის ის რომ ადამიანი უფრო მეტია ვინ მისი უფლებები. ადამიანი არ დაიყვანება მხოლოდ აი ორგანზომილებაზე, ხო? რაზეც ჯერ კიდევ მარკუზე ერთ განზომილებიანზე ლაპარაკობდა, ჩვენ ვთქვათ ორგანზომილებიანი ადამიანი. ანუ ადამიანი არ დაიყვანება მხოლოდ ისეთ მატერიალურ კონსტანტებზე, როგორიც არის ესაა პოლიტიკური ან სოციალური იდენტობები. ადამიანი უფრო მეტია. აი, როდესაც ხდება საჯარო სფეროდან, ისე ამ ხრივ ამერიკა ძალიან მნიშვნელოვანი, შეერთებული შტატები არის ძალიან სერიოზული მაგალითი, იმიტომ რომ ყველაფერი კარგიც იქ ხდება და ცუდიც იქ ხდება. პოლიტიკური, აი ის რაც ჩვენამდე აღწევს, ხო? აი ეს ღირებულებითი ბრძოლა და დაპირისპირება და მართლა უკომპრომისო დაპირისპირება და არა ჩვენთან როცა ვიღაცებს ამოეფარებიან, ხო? აი ამ მოდი ესე ვთქვათ, გავაუხეშოთ ორ მთავარ სუბიექტს შორის, აი ხდება პირდაპირ და შეუფარავად და რელიგიურ აი როგორც მაგალითად აი მოგწონს თუ არ მოგწონს ერთი მხარე ან მეორე მხარე, როგორც აი გავიხსენოთ აი ცნობილი ბოლო დისკუსია სექსუალურ მომენტზე საჯარო ინტელექტუალი სლავოი ჟიჟექსა და პეტერსონს შორის, ხო? სადაც ახლა შეიძლება ვიღაცა ვამბობთ, რომ ჟიჟეკი უფრო მაღალი დონის ინტელექტუალია, მაგრამ ასე თუ ისეა ღირად და საჯაროდ ხდება არტიკულირება ღირებულებების. და ამის არავის არ ეშინია.
ეს არის ძალიან ამერიკას აი ეს ახასიათებს. იარაღის ტარებაც კი იქ არის სწორედ ამ რელიგიური თავისუფლების გამოხატულების მომენტია. აქედან გამომდინარე, მე რას უსურვებდი, იცი, ორივე მხარეს, ან მესამე მხარეს, მეოთხე მხარეს, სულ ერთია, ნებისმიერ ჯგუფს, რომელსაც საქართველოში უჩნდება ჭეშმარიტების დაცვის სურვილი, უბრალოდ ყველაზე ესე უნდა აბსოლუტურად გეთანხმები. პირველ რიგში უნდა ადამიანი დავინახოთ, ხო? დიოგენე რო ფანდრით ეძებდა ჯერ კიდე 25 საუკუნის წინ. ჯერ პირველ რიგში ადამიანი უნდა დავინახოთ. მე უნდა დავინახოთ ეს კონტექსტი ადამიანის უფლებების. და უნდა დავინახოთ ისიც, რომ ადამიანი არ არის მხოლოდ მისი ეს პოლიტიკური იმპლიკაციები. ბოლოს და ბოლოს ადამიანი არის შექმნილი როგორც ღვთის ხატი და სახება, ხო? მამაკაცად და დედაკაცად. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა შექმნა სიცოცხლე. და აი ადამიანი სწორედ არის ის, რომელიც აწარმოებს სიცოცხლეს, როგორც ბიოლოგიურად, ისე მეტაფიზიკურად. ზაზა, ესე საკითხი მინდა შემოვიტანო, რომელიც ეხება აი მთელ ამ დაპირისპირებებში კონსპირაციის თეორიების როლს და ადგილს. იმიტომ რომ ეს შეთქმულების თეორიები საერთოდ აი განსაკუთრებით ახასიათებს, ძალიან ბევრ ქვეყანას ახასიათებს, მათ შორის ჩვენთანაც საკმაოდ აქტუალურია, ხო, მაგრამ აქ საინტერესო ის არის, რომ თქვა შეთქმულების თეორიების კვლავ-წარმოება ხშირად ხდება ლიბერალური სამოქალაქო ელიტებისგან, ხო? ანუ თუ ვიღაცას აქვს კონსერვატიული ან ანტილიბერალური შეხედულებები, ამის შეხედულებების გასაღება ხდება როგორც თქვა რუსული ნარატივია. უფრო მეტიც, არამატო რუსეთის აგენტები არიან და რუსეთის აგენტის ასე ვთქვათ, რუსული აგენტურაში დადანაშაულება ვიღაცის, ხო? ეს საკმაოდ ვთქვათ, მეცნიერულად რომ მივდგეს, საკმაოდ მძიმედ შეიძლება ეს აისახოს სახელმწიფოს განვითარებაზეც, ხო? ასეთი ტიპის შეთქმულების თეორიების, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ცნობიერებაზე. ხო, რა თქმა უნდა. აი ზუსტად ამ გაგებით მაინტერესებს, ასეთი ტიპის თეორიებმა, რა დროსაც ეს რა არის ამავდროულად, ეს არის სოციალური კონტროლის ლიბერალური ღირებულებების განზოგადება დასავლურ ღირებულებებს. რა თქმა უნდა და ეს რა მე განსაკუთრებით ამ ლიბერალების მხრიდან წამოწეულ კონსპირაციის თეორიაზე მინდა რომ ვილაპარაკო, რატომ? იმიტომ რომ ეს არის რაღაცნაირად სოციალური კონტროლის მექანიზმებიც არის, ხო? თუ რაღაც ანტილიბერალური სიტყვი, მე დაგადანაშაულებ რომელიღაც სახელმწიფოსთან თანამშრომლობას. რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამან სოციალურ და კულტურულ პროცესებზე, ადამიანის აზროვნების მოდელებზე, ადამიანთა ქცევებზე? რა შეიძლება კვალიდატოვოს ასეთი ტიპის თეორიების არსებობა? ძალიან მართებული და ზუსტი შენიშვნა. უბრალოდ მე რას ვიტყოდი, იცით რომ ეს მხოლოდ ეს გარკვეული ტიპის ტრადიცია, რომელიც 30 წელია რაც ჩამოყალიბდა საქართველოში, ან 40 წელია. იცით რა არის? ეხლა მე ამ ყველაფრის მონაწილე პირველი ეროვნული მოძრაობის თვითმხილველი ვარ, მოყოლებული სადღაც 86-87 წლიდან, როდესაც ჩამოყალიბდა ილია ჭავჭავის საზოგადოება, შემდეგ 9 აპრილი და ასე შემდეგ და უნდა ითქვას, რომ ბევრმა ადამიანმა საკმაოდ დიდი ევოლუცია გაიარა. და რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის მე და ამას კონსპიროლოგიასაც და კონსპირაციასაც არ უბრალოდ რა ხდება, იცით, რაღაც ტაბუირება ხდება გარკვეული თემების და იარლიყების მიწებება, სხვა რომელიც ახასიათებდა იმ პირველ პერიოდსაც. ეხლა ვინც ცოტა აი მერაბ ამბარდაშვილის უკის აგენტი იყო და ვიღაცა რო პუტინის აგენტია. ნუ ეს ჩემთვის რომელმაც ეს ყველაფერი გავიარე, ეს ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში რა უნდა შეგვეშინდეს? მე მგონია განსაკუთრებით იცით რა, ყველა ამ იდეოლოგიას აქვს რაღაცა გარკვეული აი როგორც ბოლშევიზმს და კომუნიზმს ჰქონდა, ლინგვისტურად არ უნდა გაცხრო, რაღაც სხვა სიტყვას თუ ვიხმარ, უკვე რაღაც სამეთყოლო აპარატი უნდა კონდეს დალაგებული. და რამდენად აი ეს რაღაც სიტყვას ხმარობს, ეს რამდენად ევროპულია ეს ყველაფერი, ხო? ხო, აი რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან არ ევროპულია. აი ეს თუ რამე არის თუ არის საბჭოთა რამე გადმონაშთი, ეს არიან ჩვენი ლიბერალები და მათი დამოკიდებულება დასავლეთის მიმართ. აი ეს მონური დამოკიდებულება დასავლეთის მიმართ არის აბსოლუტური, აი როგორ გითხრათ, სამარცხვინოა უბრალოდ, რა ძალიან არადასავლურია და აბსოლუტურად მე ვიტყოდი, მაგრამ ყოველგვარი კონსპიროლოგიის გარეშე. უბრალოდ მათ არ აქვს თავისუფლება, შინაგანი თავისუფლება არ აქვს. და მეორე მომენტი ასევე რასაც მინდა ხაზი გაუსვა, რადგანაც ამაზე ვლაპარაკობთ, რამ აი მთელი ეს პერიოდი ისევ რო ავიღოთ და დღევანდელ რომ მოვიდეთ, ხო? აი ისე აი მაშინ მამარდაშვილის უკეს აგენტი იყო, რომელიც არ დამავიწყდება, ახლა არ დავასახელებ ვინ, ეს ცნობილი ადამიანი, პირველი ეროვნული 68 წელს პრაღაში ტანგზე ამხედრებული შეუძღვოდა თურმე იმას. ყველა საინტერესო რა არის, რომ
ასეთი ტიპის აზროვნება ხო ფაქტები ხო აღარ უნდა მოიყვანო რა. ესე იგი, ჩეხეთიდან გამოაგდეს მამარდაშვილი 66 წელს ესე იგი, უბრალოდ როდესაც უკანონოდ გადალახა საზღვარი და შეხვდა ჟან-პოლ სარტს პარიზში. აი ამის შემდეგ გახდა ის ქართულად არც ვიცი როგორ არის ეს სიტყვა ნივიეზნოი და 99 წლამდე იყო ნივიეზნოი იმის გამო რომ არ დაემორჩილა სწორედ საბჭოთა ხელისუფლებას. მაგრამ ის თქმა მინდა მით უარესი ფაქტებისთვის. აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა დავაყნოთ ორ რაღაცას. აი თანამედროვე კოლიზიაშიც რაც არის ამ დაპირისპირებაში. რა თქმა უნდა ღირებულებებს და ჩვენს რწმენას, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენი რწმენა არის ლოგოსის რწმენა, ანუ სიტყვის რაციონალიზმის რწმენა. ქრისტიანობა არის რაციონალიზმის რელიგია. წარმართობა და გნოსტიციზმი ეს არის ირაციონალური რელიგიები. მარქსიზმიც, ნიჩიანელობაც, გენდერული თეორიებიც ეს არის ირაციონალური რელიგიების სინამდვილეში. ეს ძალიან შორს წაგვიტყვანს, როდესაც ადამიანის ნება ანაცვლებს ღვთაებრივ ჭეშმარიტებას. საზა, მოდი და სანამ დავამთავრებთ საუბარს ან ბოლოს ისევ ჩვენს რეალობას კონკრეტულ რეალობას რო დაუბრუნდეთ, ხო? არის ერთი ჯგუფი, რომელიც ამბობს, რომ მან საკუთარი თავი უნდა გამოხატოს გარკვეული ფორმით, რაღაც ისევ იმიტირებით კონსტიტუციური უფლება განახორციელოს. ხო, ისევ იმიტირებით, მე თუ მკითხავ, ისევ იმიტირებით დასავლური რეალობიდან და მეორე ჯგუფი, რომელიც ამბობს, რომ ყველა ძალას გამოიყენებს, მათ შორის ძალადობას, გარკვეულ ფიზიკურ ძალას გამოიყენებს იმისთვის, რომ ეს არ დაუშვას. რა ვქნათ? მარტივი კითხვა თითქოს. ამაზე არის ერთი ძალიან საინტერესო პასუხი. როდესაც ჩდება ეგეთი დროდადრო ეგეთი ცდუნება ისრაელის ისტორიაში, აჯანყებებისა და ასე ვთქვათ, ეგეთი რაღაცა ხდება. თავი დავანებოთო. გამალიელის ეს არის რაბინი და ბრძენი იყო. აი გახსოვთ თუ ამასენათო ერთი აჯანყება იუდა მაკაბელი მოვიდა 1000 კაცი გაყვაო და თავიც დაიღუპაო და ის ხალხის დაღუპაო. შევხედოთ თუ ქრისტიანებზეა ლაპარაკი. თუ ეს ადამიანური არისო, ისევე დაიღუპებიანო და თუ ეს ღვთაებრივია, მოდი ღმერთს მაინც ნუვაწყენებო. აბსოლუტურად ებრაული საკითხია, მაგრამ არის გარკვეული სიტუაციები, როდესაც უნდა მიმართოთ ებრაულ სიბრძნეს. კარგი, მიმართოთ ებრაულ სიბრძნეს. ამით მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი. ჩვენთან ერთად იყო როგორც გითხარით ზაზა შათირიშვილი. ეხლა ჩვენ საავტორო ხედვით ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი ნოდარ კაპანაძე, სტატისტიკოსი. დაგიბრუნდებით ვიდეო ბლოგის შემდეგ. სიღარიბე საქართველოსთვის დამახასიათებელი პრობლემა არ არის მხოლოდ სიღარიბის პრობლემა ისევე ძველია როგორც კაცობრიობა და მთელი ისტორია კაცობრიობის სიღარიბის დაძლევის გზების მოძებნას ეძღვნება. რა მდგომარეობა საქართველოში სიღარიბის თვალსაზრისით ბოლო წლებში და საერთოდ აი ბოლო 30 წლის განმავლობაში 90-იანი წლების კატასტროფული ვარდნის შემდგომ 95-96 წლებში მდგომარეობის მცირედი გაუმჯობესების შემდგომ 98 წლიდან დაახლოებით ისევ დაიწყო სიღარიბის მაჩვენებელმა ზრდა და სიღარიბის დონის ზრდა გრძელდებოდა დაახლოებით 2012 წლამდე და 2012-დან 2014 წლამდე სიღარიბის დონის მაჩვენებელმა საკმაოდ მკვეთრად გამოხატული კლების ტენდენცია მიიღო, ანუ ეს მკვეთრად შემცირდა, ხოლო 2015, 2016 და 2017 წლებში სიღარიბის დონის შემცირება შენელდა. სიღარიბის შემცირების გზაზე ყველაზე რთული პრობლემა საქართველოში მაინც არის მისი არასრულფასოვანი დიაგნოსტიკა და ანალიზი, ვინაიდან ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი ხელისშემშლელი ფაქტორი სიღარიბის დიაგნოსტიკისა და ანალიზისათვის არის ის ემოციები, რომელიც თან ახლავს აი ამ საკითხზე საუბარს. ეს ძალიან მზნობიარე თემაა და როგორც კი სიღარიბის დონეზე საუბარს იწყებ, იმ წუთში გამოჩნდება უამრავი ადამიანი, რომელმაც გაცილებით უფრო კარგად იცის ეს, ვიდრე სინამდვილეში იცის.
და აქედან გამომდინარე იწყება ემოციური განხილვები, რომ სიღარიბე ამდენი პროცენტია თუ იმდენი პროცენტი. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი პროცენტია სიღარიბის დონე, მნიშვნელობა აქვს ტენდენციებს, მნიშვნელობა აქვს სიღარიბის პროფილს, მნიშვნელობა აქვს სიღარიბეზე მოქმედ ფაქტორებს და მნიშვნელობა აქვს აი ამ ფაქტორების სიღარიბის მიზეზების დაძლევას და არა უკვე დამდგარი შედეგის სიღარიბის დაძლევას. უნდებით ეთერში ჩვენი სტუმარია, როგორც გითხარით, ნოდარ კაპანაძე, ბატონო ნოდარ, საღამოშიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. თქვენ დაიწყეთ საუბარი, მან თქვენს ვიდეო მიმართოში ბლოგში იყო ასეთი რამ რო სიღარიბის საკითხზე უნდა ვიმსჯელოთ ტენდენციებით და ახსენეთ 2015 წლის შემდეგ მოყოლებული ტენდენცია, რომელიც საუბრობს სიღარიბის კლების ტენდენციის შემცირებაზე, შენელებაზე. რა მოცემულობები, რა რეალობა გვაძლევს ამის თქმის შესაძლებლობას, რომ ვისაუბროთ, რომ შემცირდა თავად კლების ტენდენცია? ცოტა ბოლოდან ვიწყებთ, მაგრამ კარგით, რახან ესე დავიწყეთ, ესე დავიწყოთ. ამ მაჩვენებელს ეს მაჩვენებელი პირდაპირ სტატისტიკის ვებგვერდზე დევს სიღარიბის აბსოლუტური სიღარიბის დონის მაჩვენებელი, როდესაც კლების ტემპი 2013-14 წლებში 15 წლებში იყო ძალიან მაღალი, ძალიან მკვეთრად მცირდებოდა, ხოლო 16-17 წლებში უკვე შენელდა არსებითად ეს. მაგრამ თავარი ეს არ არის აქ. თავარი არის თვითონ სიღარიბის ცნება რამდენად კარგად არის დამუშავებული ჩვენს ქვეყანაში და რამდენად კარგად არის გააზრებული თუ რა არის სიღარიბე და ეგ ფუნდამენტური საკითხია ცხადია, ანუ ზოგადად როცა სიღარიბეს ვამბობთ, რას გულისხმობთ ამ ტერმინში? აი მაგალითად რა არის სიღარიბე? სიღარიბის განმარტება ძალიან მარტივად შეიძლება, რომ სიღარიბე არის კეთილდღეობის ნაკლებობა. მაგრამ თავარი თავის ტკივილი ამის მერე იწყება, რომ სიღარიბე კი კეთილდღეობის ნაკლებობაა, მაგრამ კეთილდღეობა რა არის თვითონ? და კეთილდღეობა არის ძალიან ინდივიდუალური ცნება. კეთილდღეობა არის ესეთი ცნება, რომელიც ყველასთვის სხვადასხვანაირია. და შესაბამისად სიღარიბე ძალიან მრავალგანზომილებიანი ცნება, სუბიექტივიზმის ძალიან მაღალი შემცველობით. მაგრამ არის თუ არა ეს ზომბადი, არის თუ არა შეიძლება თუ არა აი ამ მოვლენის გაზომა, მაგრამ გაზომა როგორც ჩანს შეიძლება მაინც. ვინაიდან ძალიან ბევრი პირობითობის, ძალიან ბევრი დაშვების პირობებში რაღაც კეთილდღეობის რაღაც მინიმალურ სტანდარტს შეიმუშავებ, რასაც სიღარიბის ზღვარი ჰქვია და ამ ზღვრის მიმართ დათვლის სიღარიბის დონეს. მაგრამ სიღარიბე არ არის სტატიკური პროცესი, რომ ერთხელ ოდესღაც უხსოვარ დროში დავთვალე სიღარიბე და ეს არის წმინდათა წმინდა მაჩვენებელი. ეს მაჩვენებელი იცვლება, ადამიანის ცხოვრების დონე იცვლება, სიღარიბის დონის მაჩვენებელი და სიღარიბე ზოგადად არის საზოგადოების მოცემულ მომენტში დამახასიათებელი რაღაც უთანაბრობის ასახვა. თავად ცნების გაგებაც ცვალებადია. რასაკვირველია. აი მაგალითად, ავიღოთ ესეთი უტრირებული მაგალითები, იმით არის კარგი, რომ უკიდურესობებს მონიშნავდა ჭეშმარიტება, როგორც წესი საზღაჩუაში არის ხოლმე. მაგალითად, ადამიანი, რომელსაც ერთი კვირა საჭმელი არ უჭამია, ისის ღარიბია, მაგრამ მისი სიღარიბე არის ფიზიოლოგიური სიღარიბე, ანუ შიმშილი სიღარიბე. ადამიანი, რომელსაც საკვები აქვს, მაგრამ არ აქვს, ესე ვთქვათ, სასურველი დიეტა, ესეთი, მაგალითად აქვს პური, მაგრამ არ აქვს პურზე წასასმელი კარაქი და ხიზილალა, ხო? ესეც სიღარიბეა, ოღონდ ეს არის სხვანაირი სიღარიბე, ამას საშემოსავლო სიღარიბე ქვია. ადამიანს აქვს საკვები, მეტნაკლებად ტანსაცმელი და ელემენტარული ძირითადი ბაზისური კომუნალური სტრუქტურები და ინფრასტრუქტურები და ყველაფერი უზრუნველყოფილია, მაგრამ არ აქვს დაუშვათ მისაწვდომობა მაღალი ხარისხის ჯანმრთელობის დაცვაზე, განათლებაზე და ასე შემდეგ და არ აქვს მისაწვდომობა, მაგალითად აქვს Opel Astra და არ აქვს სიტყვაზე ვთქვათ Porsche, ხო? ესეც სიღარიბეა, გარკვეული სიღარიბე, ამას არამონეტარული დეპრივაციული სიღარიბეს უწოდებენ ამას. ამის შემდეგ მოდის უკვე სტრუქტურული სიღარიბე, მეოთხე დონე, რომელიც არის, როდესაც არ არის საკმარისი ინფრასტრუქტურა, არ არის რაღაც საკანონმდებლო დონეზე რაღაცები აკრძალული და რაღაცებზე მისაწვდომობა არ არის. ეს არის სტრუქტურული სიღარიბე. და ბოლოს ყველაზე რთული სიღარიბე ეს არის მენტალური სიღარიბე. როდესაც სიღარიბე არის გონებაში.
და ეს სიღარიბე, ყველა შემთხვევაში ყველა ესე თქვა, ყველა ევოლუციის დროს ყველა ზღვის მიმართ ადამიანი, რომელიც სიღარიბეშია, უკმაყოფილო, ანუ სიღარიბის შემცირება, უკმაყოფილების შემცირებას ავტომატურად არ ნიშნავს. თუ მაგალითად ფიზიოლოგიური სიღარიბე, ანუ შიმშილის სიღარიბე შევამცირეთ რაღაც ღონისძიებების შედეგად, ეს ხალხი ავიდა შიმშილის სიღარიბის ზღვარს მაღლა, მაგრამ გამოჩნდა წინ ახალი ორიენტირები. საშემოსავლო სიღარიბის ორიენტირები და იქ მათ ის უკმაყოფილოები დახვდნენ, რომელიც იმ ზღვარს ქვემოთ იყვნენ. ესენი იმათ მიემატენ, ანუ ისევე უკმაყოფილოები არიან. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათი მდგომარეობა ოდნავ მაინც არ გაუმჯობესდა, მაგრამ ეს იმასაც არ ნიშნავს, რომ მათ უკმაყოფილოების საფუძველი არ აქვთ. ბატონო და ხშირად უცა საქართველოში საუბრობენ სიღარიბეზე და აღწერენ თქვათ მიზეზებს, რატომაც შეიძლება იყოს თქვათ საზოგადოების რაღაც ნაწილი ღარიბი. ხშირად ამას ხედავენ ხოლმე ედგანზომილებიანი პერსპექტივიდან და მარტივად ამბობენ, რომ აი ჩვენ ვართ ღარიბები, იმიტომ რომ ვართ ზარმაცები, ჩვენი სამუშაო ძალა არის ზარმაცები. თუმცა თუ მაგალითად ჩავხედავთ სტატისტიკებს და თქვათ შევადარებთ საშუალო სტატისტიკურ რიგით დაქირავით დასაქმებული სამუშაო რაოდენობა საქართველოში და თქვათ იგივე ევროპაში, აღმოჩნდება, რომ ჩვენთან უფრო მეც მუშაობენ, უბრალოდ მათი ასე თქვათ ცხოვრების ხარისხი არის დაბალი. აქედან დასკვნა რა შეგვიძლია გამოვიტანოთ? ხო, აქედან დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ ჩვენ ვართ ღარიბები არა იმიტომ, რომ ზარმაცები ვართ, არამედ ჩვენი ეკონომიკა არის დაბალპროდუქტიული. ანუ სამუშაო ძალა არის დაბალპროდუქტიული. ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს გამოსავალი? ანუ როგორ შეიძლება სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული ინტერვენციები საჯარო ეკონომიკის ისე იმგვარად დაგეგმა, რომ თქვათ პროდუქტიულობა გაიზარდოს მუშახელის. და თქვათ ამას რა ეწინააღმდეგება? ხშირ შემთხვევაში ხელისუფლება ხოლმე ატარებს ისეთ პოლიტიკებს ერთი მხრივ, რომელიც თქვათ შეუძლებს ხდის სამუშაო ძალის ორგანიზებას ისეთ პროდუქტიულ სფეროებში, რომელიც მათ პროდუქტიულობას გაზრდის. ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს თქვათ მაკროეკონომიკური განმოსახედიდან რომ დავაკვირდეთ ამ პროცესებს? კი ბატონო, მოგახსენებ დავიწყებ პირველ რიგში აქედან ეს დასკვნა ზარმაცები ვართ და ასე შემდეგ, განსაცდელისტების და ვაივიშისტების გამოსვლა. თუმცა დომინირებს ხშირად. კი არა, მე მაგათ განსაცდელისტებს და ვაივიშისტებს ვეძახი, მაგათთვის უბრალოდ აკრძალულია რომ საქართველოში რაიმე კარგი მოხდეს. კულტურული რასიზმი ფაქტობრივად. კი, გეთანხმებით. ეთნიკური ესე ვთქვათ, რა ვიცი, რაღაც გენოციდისკენ მიდრეკილება, რაღაცა ეგეთია რა, უბრალოდ რომ ჩვენ არაფერში არ ვარგებართ. ეს განსაცდელისტების საყვარელი რეჩი. და ნაკლებად მაინტერესებს მაგათი აზრის სიმართლე. ყველაზე ნაკლებად. ეხლა რაც შეეხება პროდუქტი დაბალ პროდუქტ არ მუშაობთ. არ მუშაობთზე ვერ ვიტყვით. საქართველოში ძალიან დიდი არის. არა, მე გულისხმობ მუშაობთ ბევრს, მაგრამ დამატებითი ღირებულება ჩვენს მიერ შექმნილი არ არის. მოგახსენებთ ახლა. მოკლედ, ჩვენთან მთავარი პრობლემა არის არა ცოტა მუშაობა, არამედ ძალიან დაბალ პროდუქტიული დასაქმება. მაგას გულისხმობ. თუ შევხედავთ აი სტატისტიკის ვებგვერდზე შეგიძლიათ ნახოთ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რატომაც კაც შვილი ამას არ უყურებს. ცალსალკე კი უყურებენ, მაგრამ ესეთ მთავარი რა არის, ცალსალკე რაღაც ფრაგმენტებზე ყველა რაღაცას ლაპარაკობს, მაგრამ ერთად რომ შეაჯამო ეს ფრაგმენტები, რაღაც მთლიანი სურათი რომ დაინახოთ, ცოტა სხვა კლასი ჭირდება ამას. ანუ არის დასაქმების სტრუქტურის დინამიკა აი ბოლო 10 წლების მანძილზე, სადაც დომინირებს აი პირველ ადგილზე არის სასოფლო თვითდასაქმება, დასაქმების მიხედვით მეორე ადგილზე არის ვაჭრობა და საყოფაცხოვრებო მომსახურება, შემდგომ არის მესამე ადგილზე არის განათლება, ეს სოფლის სკოლის დაბალანსღაურება და მასწავლებლებზე ლაპარაკი. და მოკლედ ეს არის ძირითადი მასა განათლებაში დასაქმებულების, ამის შემდგომ მოდის უკვე სხვა დარგები რა. და თუ გადახედავ იმავე სტატისტიკის ვებგვერდზე არის ერთ სამუშაო ადგილზე შექმნილი დამატებული ღირებულება, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სამუშაო ადგილზე წლის განმავლობაში. შეხედავ რომ აი ეს სამი დარგი არის ყველაზე დაბალპროდუქტიული. ანუ ყველაზე ნაკლები მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სამუშაო ადგილზე იქნება, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობა უბრალოდ კატასტროფაა. სასოფლო თვითდასაქმება სიღარიბის თვალსაზრისით, ეხლა გააჩნია რომ სიღარიბეზე ვილაპარაკებ. ფიზიოლოგიური სიღარიბის საწინააღმდეგოდ სასოფლო თვითდასაქმება მეტნაკლებად ეფექტური რამეა. საკვებით უზრუნველყოფას მეტნაკლებად ეს დასაქმება ახერხებს, მაგრამ უფრო ზედა ცხოვრების ზედა სტანდარტებს უკვე ეს ვეღარ აღმაყოფილებს. ამდენად ჩვენთან პრობლემა არა დასაქმების და უმუშევრობის არა უმუშევრობის დაბალი დონე და დასაქმების დაბალი დონე, არამედ ძალიან დაბალპროდუქტიული დასაქმებაა. და რას შეუძლია თქვა ამოქაჩოს ეს დაბალპროდუქტიულობა? მე თუ მკითხავთ, გადამწყვეტი არის მაინც ეკონომიკის რეალური სექტორი.
და ეკონომიკის რეალური სექტორის განვითარება, მაგრამ არა ასე ფრაგმენტულად, როგორც ეს ბოლო 30 წელი მიდის რა. მოკლედ, თლიან პირველ რიგში პირველი ამოცანა არის სიღარიბის პროფილის აგება. ანუ რა არის სიღარიბე რეალურად, აი წეღარ რას თქვენ ხუთის სხვადასხვა ევოლუცია სიღარიბის, აი ამ ხუთის ღრის მიმართ განშრევება საზოგადოების. ანუ ვინ რა ტიპის სიღარიბეშია და რა იწვევს ამ სიღარიბეს, რომ ფაქტორებს მიხედო და არა დამდგარ შედეგს უკვე, როდესაც ადამიანი ღარიბია და გადასარევი სისტემა, მისამართული სოციალური დახმარების სისტემა თავის დროზე ყოველ შემთხვევაში ის ფორმულა კარგად ვიცი, ერთ-ერთი მონაწილეობდი მის შემუშავებაში და ვიცი, რომ ძალიან სერიოზული ფორმულა იყო. ეხლა რა სახე მიიღო არ ვიცი. მაგრამ ეს ერთადერთი სისტემა არ შეიძლება იყოს სიღარიბის საწინააღმდეგო. ეს უკვე ებრძვის იმ შედეგს, რომელიც დადგა რაღაცა მიზეზებიდან გამომდინარე. და მეცაც გეტყვით, აი ამ მისამართული სოციალური დახმარების სისტემა ძალიან მკვეთრად ნეგატიური შედეგი მოტანა შეუძლია და მოიტანა კიდეც პრინციპში უკვე საქართველოში. ეს მკვეთრად ნეგატიური შედეგი რა არის? 520,000 აპლიკანტია ბაზაში, ანუ 520,000 კაცი ამბობს ვარ ღარიბი, 520,000 ოჯახი. თითქმის ნახევარზე მეტი, ხო? 100,000-მდე დახმარება გაეცემა, ახლა ზუსტი რიცხვების მნიშვნელობა არ აქვს. პროპორციები გასაგებია, ხო? ანუ ერთ დახმარებაზე 5 ადამიანი აცხადებს, 5 პრეტენდენტი მოდის. ანუ სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, 5 ოჯახი ერთმანეთს ეჯიბრება, ვინ უფრო ღარიბი გამოჩნდება. ანუ მოსახლეობის ნახევარი მენტალურად წაზრულია სიღარიბისკენ, რა. მათთვის სიღარიბეში ყოფნა რაღაც ბონუსს ნიშნავს. ეს ძალიან მძიმე შედეგი. და თქვათ რა ინტერვენცია შეიძლება, ორგანიზებული ინტერვენცია რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფო. გასაგებია რომ მაგალითად ინდუსტრიული სტრატეგიის განვითარების ზეგმა დღემდე არ აქვს საქართველოს ამ შემთხვევაში. პირველ რიგში სიღარიბის შემცირების სტრატეგია უნდა იქნას შემუშავებული სწორედ ეკონომიკური განვითარების გზით. და ამისთვის ეს პროგრამა უნდა იყოს არა ჯერ პირველ რიგში სიღარიბის პროფილი უნდა იქნას აგებული და ამ შემდგომ შესწავლილი იქნას ადგილობრივი რესურსები და ადგილობრივი ადამიანური და წიაღისეული და მატერიალური და კლიმატური და ყველა სხვადასხვა რესურსების ოპტიმალური გამოყენების ამოცანის გადაწყვეტა უნდა მოხდეს. პირველ რიგში უნდა შემუშავებული იქნას სტრატეგია. ანუ აუცილებელი არის სადღეგრძელოზე ცოტა უფრო მაღალი დეტალიზაციის პროგრამის შემუშავება, რა. და ეს ფაქტია ჩემი მხრიდან მოგჩები ამ ნაწილში კითხვებს. და როდესაც მაკროეკონომიკური განვითარების სტრატეგია და ეკონომიკური ზრდისგან ასე ვთქვათ ზრდა, როგორც ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ფაქტორი ეკონომიკის განვითარების აგებულია მხოლოდ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოდინებაზე. და ჩვენ ხედავთ, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ არ იდება იმ სფეროებში, რომელიც ვთქვათ აღორძინებდა პროდუქტიულ დარგებს, რაც სამუშაო ძალის პროდუქტივობას აღნიშნავს. ამ შემთხვევაში ეს სწორი სტრატეგია. არანაირად არა სწორი სტრატეგია. პირდაპირ ერთი ძალიან კარგად გასარჩევია რა არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. და სად შედის? ხო, შენ რომ დაუშვათ რაღაც გაყიდე და იქიდან ფული მიიღე, ეს პირდაპირ უცხოური ინვესტიცია არ არის. ამას ქვია საქონლის გაყიდვა. ყიდვა-გაყიდვის ოპერაცია. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის, როდესაც რაღაც შემოდის რაღაც ფინანსები, რომელიც რაღაც დამატებულ ღირებულებას ქმნის, რაღაც სამუშაო ადგილებს ქმნის და ასე შემდეგ. ესეთი რამები ნაკლებად ხდება და თუ ხდება იმ სექტორებში, რომელიც არის მაღალ პროდუქტიული სექტორები. მაღალმომგებიანი და სწრაფ ფულზე ორიენტირებული სექტორები. ხოლო ისეთ სექტორში, როგორც არის დავამუშავებელი მრეწველობა, გრძელვადიანი ინვესტიციები ინდუსტრიაში, ასეთი ინვესტიციები და არც ერთი ინვესტორი არ გამახსენდა შარშან ყველაზე დიდი წილი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. შემოვიდა აზარტული თამაშების სფეროში. $200 მილიონი. რაც დაფიქსირდა როგორც მნიშვნელოვანი წინ კი ბატონო და ამ ფულს დარწმუნებულებს ბრძანდებოდეთ ერთხელაც არ ჩაუყვინთავ საქართველოს ეკონომიკაში ისე გავიდა აქედან. ბატონო და ესეთ კითხვა მექნება, რამ გამოიწვია სიღარიბის შემცირების ტემპის კლება, რა პოლიტიკებმა, რა მოახდინა ეს პროვოცირება, რა ფაქტორები? ანუ ის ტენდენცია რომელიც დღეს პირველ რიგში ვთქვათ, რამ გამოიწვია ტემპის გაზრდა, ვინაიდან 2013-14 წლამდე ესეთი სიღარიბის შემცირების ესეთი მკვეთრი ტემპი არ ყოფილა. ეს იყო პროაქტიული სოციალური პოლიტიკის შედეგი, რომელიც მთავრობამ გაატარა 2012 წლის ბოლოს, 2013-ში და 2014-ში ეს სოფლის დახმარება რაღაცები იყო. ამან გამოიღო ეს შედეგი. და ნუ ახლა ეს პირდაპირ შედეგი იყო. ამ პროგრამას, ამ პროაქტიულ სოციალურ პოლიტიკებს ეს დადებითი შედეგი ჰქონდა, უარყოფითი შედეგი ჰქონდა ის, რომ
ეს პროგრამები არ იყო კარგად დამიზნებული, ანუ როგორ იყო ესეთ აი ქვემეხით რომ ბეღურაზე ინადირო რა დაახლოებით ესეთ. ძალიან დიდი რესურსი დაიხარჯა, შედეგი დადგა, მაგრამ დახარჯულ რესურსთან შედარებით შეიძლება ნაკლები. შეიძლება უკეთესად დახარჯულიყო, მაგრამ საერთოდ ჩვენთან ბოლო 30 წლის მანძილზე განვითარების პროცესს აქვს ერთი დიდი უბედურება სჭირს. არასდროს არ არის ესეთი გაწერილი, დროში გაწერილი შედეგებზე ორიენტირებული პროგრამა. ძირითადად პროგრამები არის კეთილი სურვილების დონეზე ჩამოწერილი ბულეტებად, კარგი ცხოვრების შემადგენელი ელემენტები და აი ეს არის კარგი, არის ნათქვამი. ყველამ ვიცით რომ კარგია რაღაც. მაგალითად დაბალი უმუშევრობა კარგია, მაღალი შემოსავლები კარგია, მაგრამ ეს ყველაფერი როგორ ეს გაწერილი როგორც წესი არ არის. და ნებისმიერი პროგრამა, რომელიც სახელმწიფოს პატრონაჟით თუ საერთაშორისო ორგანიზაციების პატრონაჟით ხორციელდება, 10-დან 9 ალბათ არის ფრაგმენტული და სხვა პროგრამებთან, სხვა ასე ვთქვათ, სხვა სექტორებთან და სხვა მის მომიჯნავე სფეროებთან არ არის კოორდინირებული, ხოლო ცალკე აღებულ კვადრატულ სანტიმეტრზე შუაგულ ჯოჯოხეთში 60-ს ვერ ააშენებთ. ეს ელემენტარული ჭეშმარიტებაა. აი, რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა ამ სიღარიბის იმ პერიოდში 13-14 წლებში სიღარიბის სწრაფ ვთქვათ წინასთან შედარებით უფრო რადიკალურ შემცირებაში კიდევ ორ ფაქტორს, ერთი საყოველთაო ჯანდაცვის შემოღებას და მეორე, მაგალითად, თუ ჩვენ ჩავხედავთ სტატისტიკურ დინამიკას, როდესაც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ეროვნული ბანკის მხრიდან დავიდა 75%-მდე 2013 წელს და ეს გაგრძელდა 2 წლის განმავლობაში. ანუ სისტემაში მეტი ფული შევიდა, ხო? ამ შემთხვევაში ეს ემთხვევა სიღარიბის სწრაფ შემცირებას, მაგრამ როდესაც მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ადის ისევ 7-6%-ზე 15 წლიდან, უკვე სიღარიბის შემცირების კლებაც მცირდება. ანუ ეს ესე დაემთხვა თუ გარკვეული პირდაპირპროპორციული შედეგები? თითოეულ მაგონიზებას რა თქმა უნდა ზეგავლენა ჰქონდა. მაგრამ ძირითადი ზეგავლენა მაინც იმ პროაქტიულ სოციალურ პოლიტიკას ჰქონდა, სოფლის დახმარების პროგრამები და ასე შემდეგ რომ იყო. თუმცა მაგასაც რასაკვირველია, საპროცენტო განაკვეთის შემცირებას და საყოველთაო ჯანდაცვას თავის ზეგავლენა ჰქონდა. და რაც შეეხება იმ მკვეთრი შემცირების დინამიკას, წეგან რაც გითხარით, სიღარიბის შემცირება უკმაყოფილების შემცირებას არ ნიშნავს. და ეს ჩვენ ნახეთ, რომ სიღარიბე რეალურად შემცირდა, რაღაც ტიპის სიღარიბე, მოდით ესე ვთქვათ რა, ის სიღარიბე, რომელსაც დღეს სტატისტიკის სამსახური აქვეყნებს, ეს არის 1 კილოკალორია საკვები ენერგიის ფასი 2004 წელს დათვლილი და შემდგომ ინფლაციით კორექტირდება ეს და 2200 კილოკალორიის ფასი არის ინფლაციით კორექტირებული ეს სიღარიბის ზღვარი. რამდენია ლარებში ეს სტატისტიკის ვებგვერდზე არ არის, მაგრამ მე არანაირი საფუძველი არ მაქვს, ვიფიქრო, რომ რაიმე აქ ესეთი ალქიმიას აქვს ადგილი. იმიტომ რომ მე თვითონ სტატისტიკოსი ვარ წარმოშობით, იგივე მონაცემთა ბაზები განთავსებულია ვებგვერდზე, ვისაც გაეხარდება, შეუძლია პირველადი მონაცემები შინამეურნეობების გამოკვლევის აიღოს ბაზი და დათვალოს. დავთვალე და ზუსტად ისეთივე ტენდენცია, მაგალითად, დღეს ოფიციალურად მოქმედი საარსებო მინიმუმის მიმართ. ანუ ეს ცოტა შეიძლება რაოდენობაში განსხვავებული ზღვარი იყოს, მაგრამ შინაარსი იგივეა. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ეს ზღვარი თვითონ, თუნდაც დღეს მოქმედი ოფიციალურად მოქმედი საარსებო მინიმუმი, ეს მართლა საარსებო მინიმუმია და ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ მის მიმართ სიღარიბის შემცირება, რა თქმა უნდა, გადასარევი ტენდენცია ძალიან კარგია, მაგრამ ეს უფრო სიღატაკის ზღვარია რა, უკიდურესი სიღარიბის ზღვარია თავისი შინაარსით და თუ სიღარიბის და ანუ სიღარიბის შემცირებაზე კი არ ვლაპარაკობთ, არამედ კეთილდღეობის დაზე, ცოტა უფრო მრავალგანზომილებიანი სტრატეგია ჭირდება აი ამ განვითარების ასე ვთქვათ დაგეგმვას და განხორციელებას. ბატონო და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით დღევანდელ საღამოს ამ საკითხზე ვისაუბრეთ. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, ბოლო ბლოკი იქნება ჩვენი ერთობლივი პროექტი ფაქტ-ჩეკთან ერთად, ფაქტ-მეტრის ბლოკს გთავაზობთ ახლა. ვიდეო ბლოგის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. ფაქტ-მეტრის რუბრიკის დღევანდელი თემაა პატრიოტ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აგიტაციო ბუკლეტის ის ნაწილი, სადაც თავდაცვის ხარჯების მოცულობასა და მის მიზნობრიობაზე არის საუბარი. მიმართოს ტექსტში აღნიშნულია, რომ მიმდინარე წელს თავდაცვაზე საქართველოში 1 მილიარდი ლარი, ხოლო მომავალ წელს 1.4 მილიარდი დაიხარჯება.
ალიანსის მტკიცებით აღნიშნული სახსრებიდან 400 მილიონი 2019 წელს, ხოლო 2020 წელს 800 მილიონი არა საქართველოს თავდაცვას, არამედ ნატოს მოხმარდება. მოცემულ მტკიცებაში გარდა შინაარსობრივი თვალსაზრისით არსებული ხარვეზებისა, შესამჩნევი არის რიცხობრივი ანალიზის თვალსაზრისით არსებული გარკვეული არაკორექტულობაც, კონკრეტულად საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში თავდაცვაზე გაწეული ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ის ფარგლებში არის სტაბილურად და 2022 წლის ჩათვლით მისი ამავე ნიშნულზე დარჩენა არის ნავარაუდები. შესაბამისად ამ ეტაპზე არსებული საპროგნოზო მაჩვენებლებიდან გამომდინარე, ცალსახაა, რომ 2020 წლისათვის საქართველოს თავდაცვის ხარჯები 1.4 მილიონზე გაცილებით ნაკლები იქნება. თავისთავად თავდაცვაზე დასახარჯი სახსრების მოცულობა ისევე როგორც მისი წილობრივი მნიშვნელობა, როგორც ბიუჯეტთან, ასევე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში შესაძლებელია იყოს მსჯელობის საგანი, თუმცა შეიარაღებაზე დახარჯული სახსრების მიჩნევა შეიარაღების მომწოდებელ ქვეყანაზე ან ქვეყანათა ჯგუფზე დახარჯულად აბსურდული მტკიცება არის. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის სააგიტაციო მასალაში მოცემული მტკიცება ფაქტმეტრის შეფასებით ტყუილია და საზოგადოების მიზანმიმართულად შეცდომაში შეყვანას ემსახურება. ვაგრძელებთ ეთერს, ჩვენთან ერთად არის ვალერ კვარაცხელია, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი. მოდი პირველი დავიწყოთ ციფრებით, რომელიც აუცილებლად მოსატანია იმისთვის, რომ ეს საკითხი კარგად გაიშალოს, ხო? თქვენს ანალიტიკურ მასალაში საუბრობთ იმაზე, რომ პატრიოტთა ალიანსის მიერ მოყვანილი ციფრები რეალობას არ შეესაბამება. და ის მილიარდი და 1.4 მილიონი, რომელიც მომავალ წელიწადში უნდა დაიხარჯოს, გაცილებით მცირეა რეალურად გააზრებული და მათ შორის რეალურად რაც იხარჯება იარაღის შეძენაზე, ანუ შეიარაღებაზე და ვთქვათ ასევე ჩვენი ქვეყნის სამხედროების საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობაზე არის ბევრად ნაკლები, ვიდრე ამას წარმოაჩენს, ვთქვათ, ეს პოლიტიკური ჯგუფი, ხო? კი ბატონო, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ნამდვილად ეს დასახელებული მონაცემები, როგორც ითქვა, არის მოყვანილი მაჩვენებლები, მილიარდი ლარი 2019 წელს და 1.4 მილიონამდე ზრდა არის ნავარაუდები ამ მიმართოში 2020 წლის განმავლობაში. სინამდვილეში არც ფუნქციონალური თვალსაზრისით და არც ორგანიზაციულად თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში ამ მოცულობით სახსრების დახარჯვა თავდაცვაზე არ არის გათვალისწინებული. არა არის გათვალისწინებული. დაახლოებით 875 მილიონ ლარზე არის საუბარი თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 2019 წლის. უკვე დამტკიცებული გეგმა არის ეს მიღებული ბიუჯეტი, ხოლო მომავალი წლისათვის, ანუ 2020 წლისათვის საპროგნოზო მაჩვენებელი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის შეადგენს 953 მილიონ ლარს, რომელიც გასაგებია, რომ 1.4 მილიონთან მიმართებაში არის გარკვეულწილად ნაკლები. აქვე აუცილებელია განსაზღვროთ თავდაცვაზე დახარჯული სახსრები, ეს შესაძლებელია არ იყოს მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული ხარჯები და ეს არის ფუნქციურად თავდაცვაზე გაწეული, ფუნქციურად თავდაცვაზე სხვა ტიპის უწყებები, რომლებიც შინაარსობრივად ასევე მიმართული არის თავდაცვის უზრუნველყოფაზე, თუმცა ეს ხარჯებიც, ანუ ფუნქციურად თავდაცვაზე დახარჯული ხარჯებიც სტაბილურად ბოლო წლების განმავლობაში არის ხოლმე მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-იანი მაჩვენებლის ფარგლებში. ეს ერთგვარი ნატოს სტანდარტი არის, რომელსაც იღებს მაჩვენებლად საქართველოს ხელისუფლებაც და 2022 წლამდე დღეს არსებული პროგნოზის პირობებში ზუსტად ამ ნიშნულზე არის დაგეგმილი მისი შენარჩუნება, რომ მომავალშიც იქნება 2%-ის ფარგლებში ეს ხარჯები და თუ ეს არსებულ პროგნოზებს მთლიანი შიდა პროდუქტის შესახებ მივიღებთ ხედველობაში, ნათელია რომ 1.4 მილიონზე მან საუბარი არ არის, თავისთავად მილიარდიდან 1.4 მილიონამდე ერთი და იგივე პროცენტული წილობრივი მაჩვენებლის პირობებში მთლიან შიდა პროდუქტთან რომ გაიზარდოს თავდაცვის ხარჯები, წარმოგიდგენიათ რა მასშტაბის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა უნდა გქონდეს ქვეყანაში მსგავსი ერთ წელიწადში, რაც ღმერთმახნას რო იყოს, თუმცა ნაკლებად სავარაუდო არის და არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებით თუ ადგილობრივად ფინანსთა სამინისტროს თუ ეროვნული ბანკის შეფასებით მსგავსი ზრდა სამწუხაროდ ეკონომიკაში რაც შეეხება თავად შეიარაღების შესყიდვას და ჩვენი ქვეყნის ჯარისკაცების მონაწილეობას საერთაშორისო მისიებში, ხო? აი აქ დაახლოებით თუ შეგვიძლია ვთქვათ მესმის, რომ პირობითად თავდაცვის ბიუჯეტი არ არის ისეთი ღია ყველა ასპექტში.
და შესაბამისად რაღაცა გვიწევს გარკვეული მონაცემებიდან გამომდინარე მსჯელობა. რა იხარჯება აქ რეალურად? კი ბატონო, ნამდვილად სწორად არის აღნიშნული, რომ თავდაცვის სამინისტროს ხარჯები, ასე რომ ვთქვათ, დეტალურად და ჩაშლილად ხელმისაწვდომი არ არის და პრინციპში არც უნდა იყოს, ეს გასაგებია მიზეზები ამ ერთგვარი დაფარული ხარჯების მიღმა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ წარმოდგენის შექმნა მსგავსი მიმართულებით გასაწევ ხარჯებთან მიმართებაში შეუძლებელი არის. თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის მუხლობრივი ანალიზის შემთხვევაში მან არის ცალკეული მუხლები, რომლებშიც თეორიულად ხდება ის ხარჯები, რომლებიც მიმართული არის შეიარაღებული ძალებისათვის შესაბამისი აღჭურვილობის შეძენაზე. ეს არის თავდაცვის შესაძლებლობების შენარჩუნება განვითარების და შეიარაღებული ძალების შესაძლებლობების გაუმჯობესების მუხლები. საერთო ჯამში აქ დაახლოებით 196 მილიონ ლარზე არის საუბარი, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს თანხებიც კი სრულად შეიარაღებაზე ბუნებრივი არ მიემართება და ამავდროულად აქ აქცენტი არის გაკეთებული ნატოზე დახარჯულად მიჩნევაზე ამ სახსრების. არც ნატოს წევრი ქვეყნებიდან არ ვყიდულობთ ამ მოცულობით შეიარაღებას ბუნებრივი არის და რაც შეეხება უშუალოდ მისიებში მონაწილეობას, რომელიც დეფინიციის დონეზე ბუნებრივია შესაძლებელია უფრო მეტად ახლოს იყოს ამ ტერმინთან, რომ ნატოზე დახარჯულთან. ამ შემთხვევაში 2019-2020 წლებში საუბარი არის 43 და 44 მილიონ ლარზე სინამდვილეში, რომელიც დასახელებულ 400 და შესაბამისად 800 მილიონთან მიმართებაში გასაგებია რამხელა სხვაობა ფიქსირდება და ამ შემთხვევაშიც ეს არ არის მარტო ნატოს ეგიდით განხორციელებულ ოპერაციებში მონაწილეობა, ამავე მუხლიდან ეს არის საერთაშორისო მისიებში მონაწილეობა, ამავე მუხლიდან ფინანსდება სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიებებში ქართული ჯარისკაცების მონაწილეობა, მათ შორის არის ევროკავშირის სამშვიდობო მისიები და აღნიშნული სახსრებით სწორედ ამ 44 მილიონიდან იფარება. რამდენად შეიძლება ვთქვათ ბლოკო სტატუსმა უზრუნველყოს თავდაცვითი ხარჯების შემცირება? რასაც აპელირებთ. ხო. კონტექსტი სინამდვილეში ზუსტად ეს არის, რა კითხვაც აქ დაისვა, რომ ეს მსჯელობა თუ მტკიცება, რომელიც მოცემული არის ამ საინფორმაციო ბუკლეტში, სწორედ იმ ნარატივის გაგრძელება არის, რომ საქართველოს უნდა კონდეს ეგრეთ წოდებული მეუხრობლობის პოლიტიკა, რომელიც არის პატრიოტთა ალიანსის პოზიცია და სწორედ ამ შემთხვევაში მათი პოზიციით იქნებოდა შესაძლებელი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან სწორედ ამ 400 მილიონი ლარის გამოთავისუფლება, რაზეც ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ასე ნამდვილად არ არის, გარდა იმ შემთხვევისა, თუ არ გვინდა რომ ჩვენი შეიარაღებული ძალები დავტოვოთ მხოლოდ ადამიანების იმედად და მათთვის იარაღის შეძენაზე არ ვთქვათ უარი. აი რა ვსგულისხმობ ბიუჯეტის მუხლობრივ ჩაშლაში რომ ჩავიხედოთ კიდევ ერთხელ დავინახავთ რომ დაახლოებით 314 მილიონი 2019 წელს დაგეგმილი არის მხოლოდ შრომის ანაზღაურება ჩვენი ჯარისკაცებისათვის. და ასევე თუ დავამატებთ ამ შრომის ანაზღაურებაზე გასაწევ ხარჯებს, იგივე ლოჯისტიკური მომსახურების ხარჯებს, რომელიც წვრთნებთან და ასე შემდეგ დაკავშირებული არის, მათი ჯანდაცვის უზრუნველყოფის ხარჯებს, ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, საბოლოო ჯამში აღმოჩნდება, რომ ის 600 მილიონი, რომელსაც თავდაცვაზე დასახარჯად მიიჩნევენ მოცემული პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები, აღმოჩნდება, რომ ადგილს არ ტოვებს შეიარაღებული ძალებისათვის აღჭურვილობის შეძენისათვის, ანუ შეიარაღების შეძენისათვის. და ამ შემთხვევაში როგორ წარმოგვიდგენია რომ გყავდეს შეიარაღებული ძალები, რომელსაც არ ექნება შესაბამისი აღჭურვილობა, ჩვენთვის ცოტა რთულად წარმოსადგენი არის. მით უმეტეს, რაც შეეხება უბლოკო სტატუსის მოყვანას მიზეზად თავდაცვის ხარჯების შემცირებისა. სინამდვილეში ეს საერთოდ არ ნიშნავს, რომ თავდაცვის ხარჯების შემცირება. ხო, ლოგიკა რა არის, თქვა, მე მგონია, რომ პირიქით უბლოკო სტატუსის შემთხვევაში პირიქით შეიძლება უფრო გაიზარდოს, იმიტომ რომ მეტი საჭიროება ხდება. ანუ გადანაწილება არ ხდება, ასე რომ ვთქვათ, უსაფრთხოებაზე მარტო შენ თავზე გიწევს შენ თვითონ ზრუნვა და ამავდროულად ეს არც ერთ შემთხვევაში, ანუ სხვა რომც ვნახოთ სხვა ქვეყნები, რომლებსაც გააჩნიათ ეს ნეიტრალური სტატუსი, მათი ხარჯები რომ დავინახოთ თავდაცვასთან მიმართებაში, იქ მარტივად, ძალიან მარტივად გამოჩნდება, თუ რამხელა რაოდენობის სახსრები იხარჯება მათი თავდაცვის უნარიანობის უზრუნველსაყოფად. აქ მაგალითებად თვითონ ამავე საინფორმაციო სააგიტაციო მასალაში მოყვანილი არის იგივე შვედეთი, ფინეთი, შვეიცარია. გასაგებია, რომ ისინი სხვა გარემოებებში მიაღწიეს მათ ამ ნეიტრალურ სტატუსს და ჩვენს პირობებში თვითონ ეს სტატუსიც კი შესაძლებელია იყოს სადავო
რამდენად შესაძლებელია თეორიულად რომ თუნდაც მივიღოთ ეს სტატუსი, მაგრამ რომც მივიღოთ მათი ხარჯები რომ დავინახოთ თავდაცვაზე ისინი არანაკლებ სახსებს გამოყოფენ ვიდრე სხვა ქვეყნები, რომლებიც ალიანსის წევრები არიან. აქვე გასათვალისწინებელია როგორი რაღაც თუ შვეიცარია დღეს სიტყვაზე ხარჯავს 1.56% თავისი მთლიანი შიდა პროდუქტის შეიარაღებაზე და თავდაცვაზე, ჯერ ერთი აქ უნდა წარმოვიდგინოთ რამხელა თანხებზე არის საუბარი, მილიარდობით დოლარზეა სინამდვილეში საუბარი და ამავდროულად შვეიცარია და დანარჩენებზეც იგივე შეიძლება ითქვას, იგივე შვედეთი, ფინეთი, ეს ქვეყნები 10 წლეულები არის ხარჯავენ საკუთარ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე ამოდენობის სახსებს და ჩვენ საქართველოს რომელიც ფაქტობრივად დღეს ვქმნით ჩვენი ქვეყნის თავდაცვას და ამ შემთხვევაში ვისაუბროთ თავდაცვის ხარჯების შემცირებაზე, გარკვეულწილად ლოგიკას ეს ნამდვილად აცდენილი არის და შესაბამისად ვერც ეს უბლოკო სტატუსი, რომელიც თეორიულად თუ დაუშვებთ რომ იქნება მიღწევადი, ამ შემთხვევაშიც კი თავდაცვის ხარჯების შემცირება წარმოუდგენელი არის. ვალერ, დიდი მადლობა მქრევანდელი ფაქტ-მეტრისთვის. გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათზე. გამარჯობა, მოგესალმებით, მივდივართ კახეთში გასულითი კაცების გადაცემა გვაქვს. მოგიჭახულო. აჰა. ვაა!